BMG. დილა მშვიდობისა, აბა დავიწყეთ და შევბერეთ საქმიანი დილა გიორგობისთვის კიდევ ერთ სამუშაო კვირას ვიწყებთ ენერგიულად. მამუკა ბახტაძე, პრემიერ-მინისტრი, ოფიციალური ვიზიტით ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში იმყოფება. ვიზიტის ფარგლებში პირველი შეხვედრა შედგა მთავრობის მეთაურმა შანხაიში Bank of China-ს გრუპის თავმჯდომარე ჩემ სიკინგი მოინახულა და საქმიანი შეხვედრები გამართა დელეგაციასთან ერთად. 10 თვის მონაცემებით კი ამასობაში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთ ნაკადმა 9 მილიონ მგზავრს გადააჭარბა. რკინიგზა კონკურენციის შეზღუდვაზე არსებულ ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს. ზუსტად 1 საათში დეტალები ამ თემასთან დაკავშირებით. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი ქობულიას ვარაუდით ტყიბულის შახტებში მუშაობა დეკემბრის შუა რიცხვებიდან განახლდება. სოციალურად დაუცველს დასაქმების შემთხვევაში 1 წლის განმავლობაში სოციალური დახმარება შეუნარჩუნდება. მთავრობამ სოციალური დახმარების გაცემის სტრუქტურაში ცვლილებები დაგეგმა. კიდევ ერთი სიახლე სოციალურად დაუცველი არასრულწლოვანთათვის დახმარების ზრდა არის. სოციალურად დაუცველი ოჯახების ბავშვებისთვის 50 ლარიანი დახმარებისთვის ბიუჯეტიდან დამატებით 70 მილიონი ლარი გამოიყოფა. წლის დასაწყისიდან პრეზიდენტის ადმინისტრაციამ მივლინებებში 829,000 ლარი დახარჯა. კაპის პროექტის განხორციელების შემდეგ საქართველოს დამატებით რამდენიმე ასეულ მილიონ კუბურ მეტრ გაზის შეღავათიან ფასად მიიღებს. ბლუმბერგის ინფორმაციით კი ამერიკამ 8 ქვეყანას ირანული ნავთობის შეძენის უფლება მისცა. 5 ნოემბრიდან ამერიკა ირანის მიმართ გამკაცრებულ სანქციებს ამოქმედებს. სანქციები ირანის ენერგეტიკულ, საზღვაო გადაზიდვებს და საბანკო სფეროებსაც შეეხება. ამასობაში ევროკავშირი ირანთან ფინანსური არხების შესანარჩუნებლად მუშაობას განაგრძობს. ევროპას სურს ირანისთვის დაწესებული სანქციების გვერდისავლით მოიძიოს გზები, რათა ევროპულ კომპანიებს ირანში ლეგალურად მოქმედების არეალი და საშუალება ჰქონდეთ. ბრიტანეთის კონსალტინგური კომპანიის Brand Finance-ის რეიტინგით სამეულში მოხვედრილი ამერიკის, ჩინეთის, გერმანიის ეროვნული ბრენდები და მათი ღირებულება წლის განმავლობაში 23-დან 28%-მდე გაიზარდა. Apple კი გაყიდული iPhone-ების, iPad-ების და Mac-ის რაოდენობის გამოქვეყნებას წყვეტს. ვეღარც გაიგებთ. ეს მონაცემი წლების განმავლობაში ინვესტორებისა და მომხმარებლებისთვის ყოველთვის ღია იყო, თუმცა ამჯერად კომპანიამ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო. იხარე ჭერო, მოკვდი მტერო. კარგი ამბავი 27 ნოემბერს ლონდონში სოტბის აუქციონის სახლში ნიკო ფიროსმანის ნამუშევრის ქალი ლეჩაკით აუქციონი შედგება. ნახატი სავარაუდო ღირებულება 650-დან 900,000 დოლარამდეა. ცოტა კი მოგიკლეიათ. მნიშვნელოვანი გარემოებაა, რომ ქართველი მხატვარი რუსულ სექციაშია წარმოდგენილი. სოტბის ვებგვერდის მიხედვით ქალი ლეჩაკით წლების განმავლობაში ავსტრიელი მწერლის შტეფან ცვაიგის კერძო კოლექციაში ინახებოდა. სოტბის ვებგვერდის მიხედვით კი ავსტრიელი უკაცრავად მწერალი შტეფან ცვაიგი ნიკო ფიროსმანის შემოქმედებას 1928 წელს მოსკოვში ვიზიტის დროს გაეცნო. მან ფიროსმანის ნახატები ტრეტიაკოვის გალერეაში ნახა. ცვაიგმა ეს ნახატი ვიზიტის დროს შეიძინა და ის 1934 წლამდე ზალცბურგში მის სახლში ეკიდა. შემდგომში კი მწერალმა ის ლონდონსა და ნიუ-იორკში წაიღო. მწერლის გადაცვალების შემდგომ 1953 წელს მისმა მეუღლემ მარია ცვაიგმა ნახატი ამერიკელ მთარგმნელს ჰარიზონს აჩუქა. თავად ზონმა ნახატი უსასყიდლოდ ნიუ-იორკის სახელმწიფო უნივერსიტეტის
ბიბლიოთეკას გადასცა და ის 1991 წლიდან დღემდე ბიბლიოთეკის სწორედ შტეფან ცვაიგის ოთახში ეკიდა. სამხრეთის გაზის კორიდორის ევროპული ნაწილის ტრანსადრიატიკული გასადენის სტაპის განხორციელების შემდეგ კასპიის საბადოების გაზი ევროპას ახალი წყაროდან ახალი მარშრუტით მიეწოდება. პროექტის განხორციელება ვადებში დასრულდება და ისე მიმდინარეობს. სტაპის პროექტის დასრულება დაგეგმილ დროში კი ნიშნავს, მეგობრებო, რომ რამდენიმე წელიწადში ბაქო-თბილისი ერზერუმის მილსადენის წლიური დატვირთვის შესაძლო ზრდა 22 მილიარდ კუბურ მეტრამდე ავა. შედეგად საქართველოს შესაძლებლობა ეძლევა ტრანზიტით გატარებული გაზის პროპორციულად კვლავ შეღავათიან ფასში მიიღოს დამატებით რამდენიმე ასეული კუბური მეტრი გაზი. ტრანსანატოლიური მისადენის დატვირთვის შედეგად საქართველოსთვის ხელმისაწვდომი ესე ვთქვათ ოფციური და დამატებითი გაზის ჯამური მოცულობები მნიშვნელოვნად გაიზრდება წლიურად მილიარდ 200 მილიონ კუბური მეტრით და პერსპექტივაში წლიურად მილიარდ 600 მილიონ კუბურ მეტრამდე. სხვა შორის კორიდორის შემადგენელი პირველი სამი პროექტი არის პრაქტიკულად დასრულებული. პარალელურად დაწყებულია ტაპის მილსადენის მშენებლობა საბერძნეთისა და ალბანეთის ტერიტორიაზე. პროექტის რეალიზაცია ინტენსიურად გრძელდება იტალიის მონაკვეთზეც, რადგან ზაფხულის ჩათვლით კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა იტალიის რესპუბლიკის პოზიცია ამ პროექტში ჩართულობაზე. იტალიამ კი საბოლოო დასტური გააკეთა, რაც ნიშნავს, რომ იდეაში მოიხსნა ის ბოლო ერთგვარი ბარიერი, რაც ევროპის გაზით ალტერნატიული მარშრუტით მომარაგებას უკავშირდებოდა. იტალიის პრემიერ-მინისტრმა ჯუზეპე კონტემ პარასკევს ტრანსადრიატიკული მილსადენის პროექტის განხორციელებაზე საბოლოო თანხმობა მისცა და პროექტის განხორციელების შემდეგ იტალია კასპიურ ბუნებრივ აირს მიიღებს, რომელიც საქართველოს, თურქეთის, საბერძნეთისა და ალბანეთის, ასევე ადრიატიკის ზღვის ფსკერზე გაივლის. ტაპის მილსადენის მეწილეებიც მინდა გითხრათ, მათი მეწილეთა სია ასეთია, BP ამ პროექტში 20% ფლობს. აგერ ჩემო ბატონო, სოკარი ასევე 20%-ის თანამფლობელია, იტალიური ენერგოკომპანია SNAM 20%, გაზის ტრანსპორტირების ბელგიური კომპანია 19% ფლობს, ფლუქსისი, ესპანეთის ბუნებრივი აირის განაწილების ქსელი მფლობელი კომპანია ენაგაზი 16%, შვეიცარული ენერგოკომპანია AXPO 5%, ხოლო აი რაც შეეხება ბუნებრივ აირს და მის რეალიზაციას არა ტაპი, არამედ შახ-დენიზის კონსორციუმი ახდენს, რომლის მოწილეთა სია კიდევ განსხვავებულია, აქ 25% ფლობს BP, სტატოილი 25.5%, BP-სთან ერთად უკაცრავად, სოკარს აქ 10% აქვს, ტოტალს 10%, ლუკოილს 10%, NICO-ს 10%, TPEU-ს 9%, ხოლო მილსადენის მშენებლობისა და ბუნებრივი აირის საბადოს ათვისების პროექტის საერთო ღირებულება 25 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ეს კარგი ამბავია, ცალსახად კარგი ამბავია. სოფლიოში სხვა დიდი ამბებიც არის შვეიცარული ბანკის UBS-ის ახალი ანგარიშის თანახმად, რომელიც 2017 წელს მსოფლიო მილიარდერებმა, რომელიც სულ ახლახანს გამოქვეყნდა, მსოფლიო მილიარდერებმა ისტორიაში ყველაზე დიდი შემოსავლების მიღება შეძლეს. მათი გონება არის დაახლოებით 20%-ით გაზრდილი, რაც 8 ტრილიონ 900 მილიონ უკაცრავად 8 ტრილიონ 900 მილიარდ დოლარს აღემატება. ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში სიმდიდრის უდიდესი ნაწილი მეგობრებო ნაწილდებოდა ისეთ ოჯახებზე, როგორიც არის როჩილდები და როკფელერები. თუმცა საყოველთაოდ ცნობილია, რომ ბოლო 30 წლის განმავლობაში მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანებმა იმაზე მეტი მობილიზება შეძლეს, ვიდრე მე-20 საუკუნის ცნობილმა მილიარდერებმა. გასულ წელს დაახლოებით 2158 მილიარდერმა შეძლო თავისი ქონება, ჯამში 1 ტრილიონ 400 მილიარდით გაეზარდა, რაც ესპანეთის და ავსტრალიის მთლიან შიდა პროდუქტზე მეტია. როგორც ექსპერტები ვარაუდობენ, მომავალი 20 წლის განმავლობაში ადამიანების ქონება კიდევ 3.5 ტრილიონი ამერიკული დოლარით გაიზრდება. იგივე 2017 წელს 44 ადამიანმა ანდერძის სახით 44 ადამიანმა მილიარდი დოლარის ქონება მიიღო. დღეს სოფლიოს მასშტაბით 701 მილიარდერია, მათგან 30-ის ანგარიშზე კი ჯამში მინიმუმ ქონებით და ყველაფრით $1 ტრილიონ მეტია, მათი ჯამური
მონაგარი მომავალი 20 წლის განმავლობაში ამ ადამიანების ქონება ან შთამომავლობის გადაეცემათ, ან ისევ როგორც წესია დამკვიდრებული ბოლო პერიოდში ქველმოქმედების მიზნით იქნება გამოყენებული. საქართველოს თუ გაახსენდებათ ამ ქველმოქმედებისას, ამ მიზნებისას გაახარებთ ღმერთი. მილიარდერების უმეტესი ნაწილი შეერთებულ შტატებში ცხოვრობს, დღეს შტატებში 373 მილიარდერი ცხოვრობს, რაც მსოფლიოს მდიდარი ადამიანების დაახლოებით მეხუთედია. ამასობაში ბოლო 3 თვეში არ სცილდება ბლუმბერგი ბიძინა ივანიშვილს და მის ქონებას, ითვლის და ითვლის. ეს ბლუმბერგია, Forbes-ი არ არის. Forbes ცალკე მიხედავს ამ თემას. ივანიშვილის ქონება 150 მილიონით დოლარით არის შემცირებული, როგორც ბლუმბერგი ამბობს. მილიარდერების სპეციალური ინდექსის მიხედვით, თუკი ივანიშვილის ქონება აგვისტოს დასაწყისში 5 მილიარდ 820 მილიონი დოლარი გახდა, 31 ოქტომბრის მდგომარეობით იგი 5 მილიარდ 670 დოლარამდე 670 მილიონ დოლარამდე არის შემცირებული. წლის განმავლობაში ივანიშვილის ქონება ყველაზე მეტად შემცირებული 30 ოქტომბერს იყო და ის 5 მილიარდ 650 მილიონ დოლარს შეადგენდა. ხო, ფასები და არსებული სიტუაცია ყველა ჩვენთაგანის ღელვის საგანია, დარწმუნებული ვარ და იმედია ხელისუფლებისაც, უკლებრივ ყველაფერი უკან მორჩება თუ ამ თემას არ მიეხედება, მაგრამ თანმიმდევრული ეკონომიკური პოლიტიკის არარსებობის შემთხვევაში არც არსებობს ამის მწყობრი და რაც მთავარია სწრაფი რეცეპტი ან გადაწყვეტილება, რომ თემას დროულად ეშვებოს. საწვავი ალბათ ყველაზე მტკივნეულად ახმადი თემაა და მსურს შედარებით განახლებული სტატისტიკა შემოგთავაზოთ და სიახლე, რომელიც არის BMG-ს ვებზე, ჯერ კიდე შაბათ დღეს გამზადებული. დღეისთვის საქართველოში საწვავის ფასი ყველას მოგეხსენებათ უკვე ისტორიულ მაქსიმუმზეა. ბაზარზე სტანდარტული მარკის ბენზინის ღირებულება უკვე 2 ლარს და 53 თეთრს შეადგენს. საქართველოში საწვავის ფასის მატებას 2 წამყვანი მიზეზი აქვს. ეს არის ლარის ბოლოდროინდელი გაუფასურება და გლობალურ ბაზრებზე ნედლი ნავთობის ფასის ზრდა. დღეს 1 ბარელი ნედლი ნავთობის ფასი 73 დოლარს შეადგენს, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის 32%-ით მეტი. როგორი ვითარებაა საქართველოს მეზობელ ქვეყნებში ბენზინის ფასები ესე ნაწილდება. რუსეთი მან ბენზინის ფასი ლარს და 87 თეთრს შეადგენს. აზერბაიჯანში მისი ფასი ლარი და 18 თეთრია, თურქეთში 3 ლარი და 51 თეთრი, სომხეთში 2 ლარი და 50 თეთრი საშუალოდ, აი ესე იქაც სულადი ფასებია. თუ საქართველოში არსებულ ფასს აქციზის გადასახადს გამოვაკლებთ, რაც ლიტრზე დაახლოებით 27 თეთრს შეადგენს, ქვეყანაში ლიტრი ბენზინი 2 ლარი და 16 თეთრი იქნება, რაც ნავთობმოპოვებელ რუსეთს მხოლოდ 29 თეთრით გაუსწრებს. მსოფლიოში ლიტრი ბენზინის საშუალო ფასი გასაშუალოებული 3 ლარი და 17 თეთრია ცნობისთვის. ყველაზე იაფი ნავთობი ვენესუელაშია, სადაც 1 ლიტრი ბენზინის ყიდვა 2 თეთრად არის შესაძლებელი. ამის მიზეზი ის არის, რომ 98 წლიდან მოყოლებული ვენესუელას სოციალისტურმა მთავრობამ საწვავზე სუბსიდია შემოიღო. იმიტომაც არის კარგად მათი ეკონომიკის და ინფლაციის საქმე. მასზე ყოველწლიურად მილიარდობით დოლარი იხარჯება. მეორე ადგილზე სუდანია, სადაც ლიტრი ბენზინი 35 თეთრი ღირს და თითქმის ყველა ქვეყანა, სადაც ნავთობი 1 ლარზე იაფია, ცალსახად ნავთობმოპოვებელია. საწვავის განსაკუთრებულად მაღალი ფასები არის დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, ხოლო ყველაზე ძვირად ღირებული ბენზინი მაინც ჰონკონგშია. ჰონკონგში თუ მოხვდებით, იოლად აღმოაჩენთ და დააკონვერტირებთ, რომ 1 ლიტრი ბენზინის ფასი არც მეტი არც ნაკლები თითქმის 6 ლარს უტოლდება. ეს უფრო ზუსტად რომ ვთქვათ 5 ლარი და 88 თეთრია. მოკლედ, მეგობრებო, ჩემო საქმიანებო, ეს სტატისტიკა ვისაც გაინტერესებთ, რომ ნახოთ რა და როგორ არის ამ თემაზე, როგორ პოზიციონირებენ მსოფლიოს ქვეყნები ამ თემაზე და რა ფასებია საწვავზე მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში, მარტივად ესტუმრეთ BMG-ს ვებგვერდს და ნახავთ შოთა ტყეშელაშვილის ძალიან საინტერესო ანალიტიკას ინფოგრაფიკით. აი აგერ გახლავთ მსოფლიოს ქვეყნების სტატისტიკის მიხედვით, თუმცა აი აგერ ბარემ ჩანს კიდეც პირდაპირ ეთერში გაჩვენებთ კიდეც ჩვენი საეთეროს ოქრო და ბრინჯაოს კოლეგები, პირველი საეთეროდან
აგერ გვაჩვენებენ დეტალებს და გვეხმარებიან ლაივში ინტერაქციაში. მოკლედ ამ ინფოგრაფიკის მთავარი და უშრეტი წყარო, როგორც გითხარით, შოთა ტყეშელაშვილია და ავტორობის გარდა ტრადიციულად ამ ყველაფერში იყვნენ ჩართულები ჩვენი ექსპერტები. ბექა ჟარაშიძე და რევაზ ნასიძე. სიმართლე გითხრათ, დღემდე ვერ ხსნი, რატომ აქამდე არ იყენებენ აი ესეთი ადამიანების, აი ესეთ ღრმა და სრულიად ყოვლის მომცველ ეკონომიკურ ანალიტიკას სხვა მედიები საქართველოში. მოიკითხეთ ეს ხალხი და ნახავთ, როგორ გამდიდრდება საქართველოს ეკონომიკურ ექსპერტთა პალიტრა სრულიად ქართული მედიის მასშტაბით. ამასობაში კომპანია Global Enterprises რუსთავი გარდაბნის გზატკეცილზე მარილის მწარმოებელ საწარმოს ააშენებს. სოფლიო ბანკი კი საქართველოში დაფინანსების მოცულობის გაზრდას გეგმავს. ბარაკა მერსიტერბონს და მთელ სოფლიო ბანკის გუნდს სოციალურად დაუცველ პირებს მუშაობის დაწყების შემთხვევაში გარკვეული სახის დახმარება მაინც შეუნარჩუნდებათ. ესეთი ამბავია ჩვენს თავს. ვადლობთ რომ გვიყურეთ. მე არა ვარ მარტო ტრადიციულად და ძალიან მიხარია რომ ანალოპიაშვილი ემზადება და იზიარებს ჩემთან ერთად და მოისაკლისებს რომ ეს ექსპერტები რაღაცა ექსკლუზიურად მარტო ჩემოვანამ BMG-ზე ერგო და თუმცა ვერ მოხდა. ჩვენ ხელგაშლილი ხალხი ვართ. პირიქით, აი, რაც შეიძლება ყველამ გამოიყენოს, მე მზად ვარ ნებისმიერი არხის, თუ რადიო გადამცემი იქნება, თუ ინტერნეტი, თუ რა გნებავთ, მე დავტკბე რევაზ ნასიძის და ბექა ჟარაშიძის ანალიტიკით ამ თემაზე. თუმცა დღეს ისინი ბიზნეს სიახლეების ვერც პირველ და ვერც მეორე ნაწილში ვერ მოხდნენ თავიანთი ანალიტიკით, ეთყობა ცოტა იზარმაცეს და მაგის ბრალია, მაგრამ დარწმუნებული ვარ ამ ამბავს გამოასწორებ. ბაგლა. სხვა რა ხდება ბიზნესსა და ეკონომიკაზე მიმდინარე სიახლეებში რამდენიმე წამში მოისმენ. აწარმოეს საქართველოსა და Bank of China-ს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს, რომელსაც ხელი სააგენტოს დირექტორმა და ბანკის წარმომადგენელმა მოაწერეს, საქართველოსა და ჩინეთის მცირე და საშუალო ბიზნესებს შორის თანამშრომლობის კიდევ უფრო გააქტიურების ხელშეწყობა, თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის კუთხით ინფორმაციის გაცვლა და გამოცდილების ურთიერთგაზიარება არის მიზნად დასახული. შეხვედრა ჩინეთში შედგა, სადაც მამუკა ბახტაძე ოფიციალური ვიზიტით ჩავიდა. ვიზიტის ფარგლებში პირველი შეხვედრა მთავრობის მეთაურმა შანხაიში Bank of China გრუპის თავმჯდომარესთან გამართა. მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურის ინფორმაციით საუბრისას ყურადღება საქართველოსა და ჩინეთს შორის არსებულ სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებზე გამახვილდა, რომლის გაღრმავებასაც ორ ქვეყანას შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ხელს უწყობს. თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი ამერიკის შეერთებულ შტატებთან იქნება ის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი და წინაპირობა ყველასთვის, რომ ჩვენ მივაღწიეთ ჩვენი ეკონომიკური სტრატეგიის ერთ-ერთ უმთავრეს მიზანს საქართველოს გავხადოთ ეკონომიკური ცენტრი მთელი რეგიონისათვის. ამ განცხადებით საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე კონგრესმენ ტედ პოს ინიციატივას გამოეხმაურა დაჩქარდეს შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ორმხრივ სავაჭრო შეთანხმებაზე მოლაპარაკებების ინიცირება. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ ორმხრივი სავაჭრო შეთანხმების გაფორმებისათვის მოლაპარაკებების დასაწყებად კონგრესმენი იმ ძალიან მნიშვნელოვან არგუმენტებს იშველებს, რომელიც საქართველოს აქვს ინსტიტუციური განვითარების თვალსაზრისით. ბახტაძის თქმით, ორმხრივი სავაჭრო შეთანხმების გაფორმება ძალიან მნიშვნელოვანი პოზიტიური გზავნილი იქნება რეგიონში სტაბილურობის და მშვიდობის უზრუნველსაყოფად. ეს ინიციატივა ხაზს უსვამს, რომ ჩვენი ურთიერთობები ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან კიდევ უფრო ღრმავდება და რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესი გახლავთ ის, რომ ეკონომიკური განზომილება ამ სტრატეგიული ურთიერთობების კიდევ უფრო გავაღრმავოთ და დავხვეწოთ. აქვე მინდა გითხრათ, რომ სწორედ თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი ამერიკის შეერთებულ შტატებთან იქნებოდა ის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი და წინაპირობა ყველასთვის, რომ ჩვენ მივაღწიოთ ჩვენი ეკონომიკური სტრატეგიის ერთ-ერთ უმთავრეს მიზანს და საქართველოს გავხადოთ ეკონომიკური ცენტრი მთელი რეგიონისთვის.
ანტიდასავლური პროპაგანდის ზეგავლენის შესამცირებლად და ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის შესახებ მოსახლეობის ინფორმირების გაზრდის, ასევე ქვეყანაში ეფექტიანი კოორდინირებული და პროაქტიული სტრატეგიული კომუნიკაციების სისტემის ჩამოყალიბებისათვის მთავრობის გადაწყვეტილებით ყველა სამინისტროში სტრატეგიული კომუნიკაციების სტრუქტურული ერთეულები შეიქმნება. პრემიერი ამბობს, რომ ანტიდასავლური პროპაგანდის შესაკავებლად შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება გაუწია და სტრატეგიული კომუნიკაციების სისტემის ჩამოყალიბება სწორედ ამ მიზნით განხორციელებული მასშტაბური პროგრამის ნაწილი იქნება. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება გაგუწია და ჩვენ ერთობლივი პროგრამა შევემუშავეთ. მათ შორის ეს იქნება ნაწილი ჩვენი სტრატეგიული კომუნიკაციების, რომელსაც მთლიანად უჭერს მხარს ჩვენი ევროპელი კოლეგები. შესაბამისად, ჩვენ ვქმნით სტრატეგიული კომუნიკაციის სტრუქტურულ ერთეულებს. დღესდღეობით უკვე რამდენიმე სამინისტროში არსებობს ასეთი სტრუქტურა, რომელიც ქვეყანაში ხელშეუწყობს ეფექტიანი, კოორდინირებული და პროაქტიული სტრატეგიული კომუნიკაციის სისტემის ჩამოყალიბებას. შესაბამისად, იქნება გათვალისწინებული მათი ხარდაჭერი ღონისძიებები. სოფლიო ბანკი საქართველოში დაფინანსების მოცულობის გაზრდას გეგმავს. ბანკის დაფინანსებით მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში განხილულია. უწყობის ინფორმაციით, სოფლიო ბანკი საწესდებო კაპიტალის და შესაბამისად საქართველოში დაფინანსების მოცულობის გაზრდას აანონსებს. ქვეყანასთან თანამშრომლობის ახალი ჩარჩო დოკუმენტის ფარგლებში კი გაიზრდება დაფინანსება განათლების, ჯანდაცვის და სოციალური პროგრამების მიმართულებებით. ბანკმა საქართველოში საავტომობილო გზების პროექტების დასაფინანსებლად დაახლოებით 832 მილიონი დოლარი გამოყო, საიდანაც 527 მილიონი მიმართულია აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩხაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობაზე. 305 მილიონი შიდა სახელმწიფოებრივი და ადგილობრივი გზების რეაბილიტაციაზე. ამჟამად ბანკის მხარდაჭერით რეგიონული განვითარების რამდენიმე პროგრამა მიმდინარეობს, რომელსაც მსოფლიო ბანკი საერთო ჯამში 189 მილიონი დოლარით აფინანსებს. სოციალურად დაუცველ პირებს მუშაობის დაწყების შემთხვევაში გარკვეული სახის დახმარება მაინც შეუნარჩუნდებათ. სისტემის ცვლილების შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა ისაუბრა. დავით სერგეენკო აღნიშნავს, რომ ეს ცვლილება უახლოეს პერიოდში ამოქმედება და ამ დროისთვის არსებული სისტემით თუ ადამიანი სოციალურ დახმარებას იღებდა და თუ გაუჩნდებოდა სხვა შემოსავალი, ამას პროგრამად ავტომატურად აფიქსირდა და შესაბამისად მას დახმარება უწყდებოდა. ახლა უკვე განსხვავებულად იქნება სიტუაცია დარეგულირებული. თუკი ადამიანი დაიწყებს მუშაობას, მას ერთი წლის განმავლობაში შეუნარჩუნდება მონეტარული სოციალური დახმარება, მეორე წლის განმავლობაში შეუნარჩუნდება არამონეტარული პრივილეგიები, რაც აქვს სოციალურად დაუცველებს. ანუ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული იმისათვის, რომ ისევ დახმარებით, ჩვენ დახმარებით, დასაქმების სამსახურების დახმარებით ხელი შეუწყოთ სოციალურ აქტივაციას და ღირსეული შემოსავლის მიღებას ამ ადამიანებისათვის. შპს Global Enterprises რუსთავი გარდაბნის გზატკეცილზე სახელმწიფო პროგრამის საწარმოო საქართველოს ფარგლებში მარილის მწარმოებელი საწარმოს გახსნა აქვს დაგეგმილი. ბიზნესის მხარდასაჭერად კომპანიას ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოდან 15512 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი გადაეცა. ახალი საწარმო თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად აშენდება და ის მარილის დამუშავების თანამედროვე იოდირებისა და შეფუთვის დანადგარებით იქნება აღჭურვილი. ქარხანა წელიწადში მინიმუმ 2500 ტონა პროდუქციას გამოუშვებს, რითაც საქართველოში იმპორტირებულ მარილს ჩაანაცვლებს. ვანის რაიონში მდებარე ჩაის პლანტაციებს რეაბილიტაცია უტარდება. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ინფორმაციით, სახელმწიფო პროგრამაში ქართული ჩაი შპს ფერთა ჩაი 2017 წელს არის ჩართული. კომპანია პლანტაციების რეაბილიტაციას 18 ჰექტარზე ვანის მუნიციპალიტეტში ფერთაში ახორციელებს. სარეაბილიტაციო სამუშაოების ღირებულება 46250 ლარს შეადგენს, საიდანაც 32225 ლარი სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დაფინანსების წილია.
ფრესკო საქართველოში კარტოფილის ფრის იმპორტის 90%-ის ჩანაცვლებას აანონსებს. ქართული კარტოფილის მწარმოებელი კომპანია ფრეკო წელიწად ნახევარია, რაც ბაზარზე მუშაობს და ისინი მომხმარებელს გაყინული კარტოფილის პროდუქტებს ფრისა და მექსიკურ კარტოფილს თავაზობენ. კომპანია გაზაფხულზე საწარმოს გაფართოებასაც გეგმავს, რითაც იმპორტის ჩანაცვლებას სურთ. ამ დროისათვის ბაზრის 10% არის მათი წილი, მომდევნო 2-3 წლის განმავლობაში კი იმედოვნებენ, რომ 30%-მდე გაიზრდება. ფრის ბაზარი ყოველწლიურად დაახლოებით 15-20%-ით მზარდია, მომავალ წლებში კი მოცულობის გაზრდასაც აანონსებენ. 5 წლის თავზე ბაზარზე შექმნილ ახალ მოთხოვნას თავად დავაკმაყოფილებთ და ვფიქრობთ, რომ 90%-ით ჩავანაცვლებთ იმპორტს და მხოლოდ ადგილობრივი წარმოების პროდუქტს შევთავაზებთ მომხმარებელს, აღნიშნავს ფრეკოს დამფუძნებელი. ირაკლი ქურდაძე BMG-თან საუბარში ქვეყანაში არსებულ ბიზნეს გარემოზეც საუბრობს და ის აცხადებს, რომ საქართველოში ბიზნესის დაწყება ბიუროკრატიული ნაწილის მხრივ ერთ-ერთი ყველაზე ადვილი და მარტივია, რაზეც მსოფლიო ბანკის რეიტინგებიც მეტყველებს. ფრეკოს დამფუძნებელი ამბობს, რომ ყოველი სტარტაპისათვის პირველ ეტაპს სწორედ ბანკთან ურთიერთობა, კრედიტის მოპოვება და დამტკიცება წარმოადგენს პრობლემას. ამის მერე უკვე მეორე ეტაპია სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს მხრიდან პროექტის თანადაფინანსება, რომელიც მისი პროგრამისათვის და ბიზნესისათვის მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო. იაპონიაში გამართულ ვენდის საერთაშორისო კონფერენციაზე საქართველოს ვენდიმ Diamond Award 2018-ის ჯილდო მიიღო. Diamond Award-ი ვენდის სისტემაში არსებული უმაღლესი ჯილდოა, რომელსაც ყოველწლიურად მსოფლიოს მასშტაბით იღებს ის ქვეყანა, რომელიც წლის მანძილზე გამორჩეული იყო ყველაზე ეფექტური მარკეტინგული აქტივობით. 2018 წელი საკმაოდ პროდუქტიულია ვენდისთვის, მრავალი მნიშვნელოვანი პროექტი განვახორციელებთ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად აცხადებენ კომპანიაში და აღნიშნავენ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მექსიკური პროდუქტების არიბატროის ჩაშვება იყო ქართულ ბაზარზე, რომელმაც დიდი წარმატება მოუტანა კომპანიას. 2 ნოემბერს საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში პროექტ გურიელის პრეზენტაცია შედგა, სადაც უნივერსიტეტმა და კომპანია გურიელმა სტუდენტებს სამომავლო გეგმები გააცნეს. სტუდენტები გურიელთან ერთად ახალი პროდუქტის შექმნას შეესწებიან და პარალელურად სხვადასხვა სახის პროაქტიულ ცოდნასაც მიიღებენ. დეტალები კი შეგვიძლია უკვე სიუჟეტში ვნახოთ. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტმა კომპანია გურიელთან ერთად ახალი ინოვაციური პროექტი დაიწყო. გურიელი სპეციალურად საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის სტუდენტებს საშუალებას აძლევს გამოცადონ საკუთარი უნარები და შექმნან ახალი პროდუქტი კომპანიისთვის. 2 ნოემბერს საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში მოეწყო საინფორმაციო შეხვედრა გურიელის აღმასრულებელ დირექტორსა და უნივერსიტეტის სტუდენტებს შორის, სადაც მათ პროექტის არსი გააცნეს. კონკრეტული მიზანი პროექტის მდგომარეობს იმაში, რომ მივცეთ საშუალებას სტუდენტებს თავიდანვე გქონდეთ ადაპტირება რეალურ სამყაროსთან. ჩვენ მიუახლოვეთ პროექტის პირობები მაქსიმალურად ბაზრის რეალურ მოთხოვნებს და გვაქვს ამოცანა იმისი, რომ შექმნათ პროდუქტი, რომელიც პროდუქტიც შესაძლებელი იქნება, რომ შემდეგ ჩაუშვათ წარმოებაში და ბაზარმა მიიღოს. მე ვფიქრობ და ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელიც ბიზნესში დამიგროვდა, სტუდენტისთვის ყველაზე მთავარი ბექგრაუნდთან ერთად, ან თეორიული ცოდნის მიღებასთან ერთად არის მნიშვნელოვანი რაღაც ეტაპზე უკვე დაიწყოს პრაქტიკული უნარჩვევების ჩამოყალიბება. პროექტის ჩატარება 2 ნაწილად იგეგმება. ბაკალავრიატისა და მაგისტრატურის სტუდენტების შერჩევის შემდეგ უკვე უშუალოდ პროექტზე დაიწყებენ მუშაობას. დღეს ვიწყებ ძალიან საინტერესო პროექტს კომპანია გურიელთან ერთად, რომელიც გულისხმობს იმ პრაქტიკული ცოდნის უნარების განვითარებას, რაც სამომავლოდ მათ დაეხმარებათ, რომ იყვნენ წარმატებული თავიანთ კარიერაში, ბიზნესში, რაც შეეხება ჩართულობას, ეს იქნება ასე ვთქვათ, კომპანიის საფუძველზე განხორციელებული რეალური პროექტი, რაც გულისხმობს ახალი პროდუქტის შექმნას და კომერციალიზაციას. პროექტი რამდენიმე თვე გაგრძელდება და კომპანიასა და უნივერსიტეტს შორის თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. გურიელიდან პირდაპირ ვალუტაზე, რომლის კურსსაც ჯიუტად და დაპირებისამებრ არ ვაცხადებთ, აგერ უკვე 2 კვირასაც გადაცდა, მაგრამ ამასობაში ეროვნული ბანკის მიერ ინიციირებულ რეგულაციებზე საქართველოს ფინანსთა მინისტრი
ვანო მაჭავარიანი სწორედ იპოთეკური და სამხმარებლო სესხების გაცემაზე კომერციული ბანკებისთვის დაგეგმილ რეგულაციებს აფასებს, რომელიც 10-ოდე დღეში ბოლო ინფორმაციით უნდა ამოქმედდეს. მოусმინოთ ფინანსთა მინისტრს. დაგიმოვოთ რომ მქონდა რაღაცა კითხვები, რაღაც იპოთეკასთან დაკავშირებით. შეიძლება რომ იქ უფრო ესე ვთქვათ ლიბერალურად წავსულიყავით. ასევე კოეფიციენტებთან დაკავშირებით შეიძლება ვივარაუდოთ, შეიძლება ვიტყვოთ რამდენად სწორედ არის შეცვლილი, მაგრამ ზუსტად აქ ვიყავი მე მგონი რამოდენიმე კვირის წინ, უცებ თქვი რომ საკმაოდ მოქნილია ხელისუფლება იმისთვის, რომ ნახოს ეროვნული ბანკი რაც თავარია, მოქნილიც არის და დამოუკიდებელიც იმისთვის, რომ თუ ნახა რომ ესე ვთქვათ ამან უფრო ნეგატივი გამოიწვია, გადახედო. ო, თან მოქნილი და დამოუკიდებელი თუ არის, ჩემო ბატონო, ანუ იქნებ დასხდეთ ყველანი ერთად, მიუხედავად თქვენი პერიოდული ჩართულობისა ამ თემაზე და ისეთი გადაწყვეტილება იქნეს მიღებული, რომ საფინანსო სექტორს ყოველ შემთხვევაში მათ, ვისაც ხელეწიფება, განვითარების საშუალებას საომავლოდ ნუ შეგვიზღუდავთ. ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ახლა საქართველოს საფონდო ბირჟის მიმოხილვით. გული მითრთოლებს ხოლმე ორშაბათობით ყოველთვის ამ წარდგენისას ველი რაღაცას განსაკუთრებულს. ეხლა ლევანმა გამოაცხო ის ამბავი, ნეტა მის ხელში იყოს, მაგრამ საბაზრო კაპიტალიზაციის ახალი რიცხვები გვაქვს, თუმცა სახარბიელო ნამდვილად არ არის ეს ახალი მონაცემების. ლევან, დილამშვიდობის, რის თქმა შეგიძლია ამ თემაზე ყურადღებით გისმენთ საქმიანი ქართული სამყარო. ნამდვილად ასეა, საბაზრო კაპიტალიზაცია შემცირებულია, რაც დიდი ალბათობით სექტემბრის ბოლო 19 კომპანიის დელისტინგმა გამოიწვია. ბოლო პერიოდში ახალი ფასიანი ქაღალდები არ განთავსებულა საფონდო ბირჟაზე, შესაბამისად, მისი კაპიტალიზაციაც ძალიან რთულად იზრდება. ვერც გარიგებების ნაწილი დაიკვეხნის დიდი აქტივობით და სწორედ ამიტომ არის პრობლემები ბირჟაზე. დავიწყოთ მიმოხილვა საوجრო სესიების დროს გასხვისდა საქართველოს ბანკის 20 აქცია, თითო 45 ლარათა ჯამში გარიგების ღირებულებამ 900 ლარი შეადგინა. ფიქსინგის დროს ეროვნულ ვალუტაში სააქციო საზოგადოება თელასის 208 აქცია გასხვის და 208 ლარად და შესაბამისად ერთი აქციის ფასი 1 ლარი იყო. დოლარი, რაც შეეხება დოლარში გარიგებებს, შპს საქართველოს სალიზინგო კომპანიის 10 აქციაზე დაიდო გარიგება, რის ღირებულებაც 10.229 დოლარი იყო. გადავიდეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც ფაქტია გაცილებით უკეთესი სიტუაცია აქვს ქართულ კომპანიებს. საქართველოს ბანკის თითქმის 9 მილიონზე მეტი აქცია გასხვისდა და მისმა ღირებულებამ 6.751.000 ფუნტ სტერლინგი შეადგინა. ეს ჯერჯერობით ყველაზე დიდი მაჩვენებელია ჩვენი მიმოხილვის არსებობის ისტორიაში. ჯორჯია კაპიტალის 121.000-ზე მეტი აქცია გასხვისდა 1.5 ფუნტზე მეტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 72.000 აქცია. TBC ბანკის კი 222.000, რომელთა ღირებულებამაც 3.600.000 ფუნტი შეადგინა. აქციების გასხვისების გამო ცხადია გაიზარდა მათი ღირებულებაც საფონდო ბირჟაზე. ბოლო მონაცემები ასეთია: საქართველოს ბანკის ჯგუფი 807 მილიონი ფუნტი, ჯორჯია კაპიტალი 462, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 302, TBC ბანკის ჯგუფი კი უახლოვდება 1 მილიარდიან ნიშნულს. ამჟამად მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 927 მილიონს შეადგენს. ერთი აქციის ფასი კი ყველაზე მეტი 17 პუნქტია. უბრუნდებით საქართველოს საფონდო ბირჟას, რომლის ინდექსი GSX დაახლოებით 10 პუნქტით გაიზარდა და ამჟამად 142-ია მისი ნიშნული. დასასრულისკენ კი გეტყვით, რომ ახალი მონაცემებით საქართველოს საფონდო ბირჟის კაპიტალიზაცია სამწუხაროდ 835 მილიონი ლარით შემცირდა და ის ახლა 1 მილიარდ 454 მილიონ ლარს შეადგენს. სამწუხაროდ ასეთი სერიოზული შედეგი იქონია იმ 19 კომპანიის დელისტინგმა, რომელიც 27 სექტემბერს მოიხსნა საფონდო ბირჟიდან. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ წინა მაჩვენებელი 2 მილიარდ 279 მილიონი ლარი იყო. ლევანს მადლობა. ეხლა კი გაცილებით იოლად საპროგნოზო ამბავი. ყოველ შემთხვევაში ამის საფუძველი გვაქვს, რომ მარჩიელობას ლარის კურსთან დაკავშირებით შევეშვათ და გარემოს ეროვნულ სააგენტოს მიუყურადოთ. დავინტერესდეთ რა როგორი ამინდი იქნება დღეს და მთელი კვირის განმავლობაში საქართველოში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
დღის განმავლობაში დასავლეთ საქართველოში რამდენიმე გრადუსით უფრო მაღალი იქნება ტემპერატურა, ვიდრე მაგალითად აღმოსავლეთ საქართველოში. თუმცა ქალაქების მიხედვით რომ მივყვეთ, მოდით ჩავხედოთ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებს, რომელთა ცნობის მიხედვით ამინდი დღეს განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან შემომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. სოხუმში 20 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში 21 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში კი 22 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 21 გრადუსია ნავარაუდევი, ზუგდიდში 22 გრადუსი და ოზურგეთში 21 გრადუსი დაფიქსირდება. ონში მაქსიმალური ტემპერატურა 19 გრადუსია ნავარაუდევი, ისევ როგორც გორში, ცხინვალში დღის განმავლობაში 18 გრადუსი იქნება, მარნეულში 19, რუსთავშიც 19 და ახალციხეში ისევ როგორც ბორჯომში 18 გრადუსი დაფიქსირდება. ბაკურენში 15 გრადუსი იქნება, ახალქალაქშიც მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 15 გრადუსს მიაღწევს, სტეფანწმინდაში მხოლოდ 10 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში 17 და თბილისს რაც შეეხება დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს დედაქალაქში, უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი 18 გრადუსია დღის განმავლობაში ნავარაუდევი. აცივდა საქართველოში დამსახურებულადაც. კარგი ამინდია სტაბილურად BMG-ში, კარგად დაუგეგმეთ ეს კვირა. საკმაოდ საინტერესო საქმიანი დილა გველის დღესაც მინდა გითხრათ, რომ სულ რამდენიმე წუთში მას შემდეგ რაც დატკბებით რეკლამით TV პირველზე და ნახავთ საქმიანი დილის ანონს, პროფესიულ განათლებაზე ვისაუბრებთ და იმ მასშტაბურ კონფერენციაზე, რომელიც ამ თემას ეძღვნება. სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში. 5 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ მაგდა მაღრაძე, ბრაიან გონსალესი, სალომა მეცხვარიშვილი და მისი სტუმრები დავით დოლიძე და ლაშა ფარულავა. გვესტუმრება ირაკლი კოზანაძე, გიორგი ჩოგოვაძე, ზურაბ მასურაშვილი, მარინა ჩაიკა. ელენე ჩომახიძის სტუმრები იქნებიან ბესო ზოიძე და თამარ ზარანდია. დილა საქმიანია TV პირველზე. დღეიდან პროფესიული განათლების კვირაული 2018 იხსნება, რომელიც 9 ნოემბრამდე გაგრძელდება და ამ პროექტის ფარგლებში დაფინანსებული 10 პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება ღია კარის დღეებს უმასპინძლებს. კვირაული კი 9-ში უკვე პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდო 2018-ის გამარჯვებულების დასახელებით და მათი დაჯილდოების ცერემონიალი დასრულდება. პროფესიული განათლების მესამე ყოველწლიური საერთაშორისო კონფერენცია ინვესტირება ადამიანურ კაპიტალში სასტუმრო ბილტმორში სულ რამდენიმე საათში გაიხსნება და მთავარი მოხსნელებლები არიან დიდი ბრიტანეთიდან ბრიტანეთის ავიახაზების განათლების მიმართულებით აღმასრულებელი დირექტორი და შეერთებული შტატებიდან კორპორაცია ინტელის გლობალური განათლების სექტორის გენერალური მენეჯერი ბრაიან გონსალესი. საქმიანი პროექტი საქმიანი დილიდან იწყება თან ტრადიციულად და მიხარია რომ მაგდა მაღრაძე 1000 ლეულის გამოწვევა ფონდის საქართველოს დირექტორი არის ჩვენთან ერთად. მაგდას მივესალმები დილა მშვიდობის და ასევე ჩვენთან ერთად არის ბრაიან გონსალესი, რომელიც კორპორაცია ინტელის გლობალური განათლების სექტორის გენერალური მენეჯერია. Mr. Gonzalez, great to have you with us. Pleasure is all ours. Magda, please brief us again and again about one of your priorities regarding vocational education and everything what you are doing, and then let's go through some details of the conference itself, which is very important personally for us. ჩვენთვის პირადად. დილა მშვიდობის. ვიწყებთ კვირის უნარების განხორციელებას ჩვენი კონფერენციით, რაც ნიშნავს ადამიანურ კაპიტალში ინვესტირებას 2014-დან 2019-მდე საქართველოს მიიღო საკმაოდ მოცულობითი მხარდაჭერა ამერიკის მთავრობიდან 440 მილიონი დოლარი გრანტის სახით, 60 მილიონი აქედან ტექნიკურ, პროფესიულ და
ატრენინგო ეგრეთ წოდებულ TUET სექტორზე იხარჯება და ჩვენ ვახორციელებთ პროექტს ინდუსტრიის გაძღოლილი უნარები და თავარი ამოცანა აღნიშნული პროექტის გახლავთ ადამიანური კაპიტალის შენებლობა ისეთ სფეროებში, რომელშიც ყველაზე დიდი მოთხოვნაა, რომელზეც ყველაზე დიდი მოთხოვნაა ბიზნეს სექტორის მხრიდან, რათა უზრუნველყოთ ის, რომ ბიზნესმა და ინდუსტრია მიიღოს მაღალკვალიფიციური პროფესიონალები. ამ კვირიდან დაწყებული 5-დან 9 ნოემბრამდე ჩვენ წარმოვადგენთ ბიზნეს სექტორისათვისა და საზოგადოებისთვის 51 ახალ პროფესიული მოზადების პროგრამას არის მეცნიერებაში, ტექნოლოგიაში, მშენებლობაში, სოფლის მეურნეობაში, ტურიზმში. ეს გახავთ ძირითადი პრიორიტეტები ჩვენი ეკონომიკური განვითარების, როგორც ყველას მოგვეხსენება და 10 პროფესიული განათლების პროექტების პროვაიდერი ჩაატარებს გახსნის დღეებს კვირის განმავლობაში, სადაც ყველა დაინტერესებული მხარე მიიღებს ინფორმაციას ახალ პროგრამებზე. ასევე ჩვენ მივიღებთ ინფორმაცია და მივიღებთ ინფორმაციას 12 მილიონიან გრანტზე მიღებული შედეგიდან. ეს პროვაიდერებისთვის არის გამოყენებული, ეს არის ახალი აღჭურვილობის სიმულატორების, რეაბილიტირებული სივრცის, რაც საჭიროა მაღალი დონის პროფესიული განვითარების პროგრამები, რომლებიც შექმნილია ბიზნესის მოთხოვნებისთვის. მაგდათ შეიძლება მოგვახსენდეთ სადამ კონფერენციაზე გადავალთ, გვაქვს არსებული საგზაო რუკა, როგორ გავყვეთ, როგორ მივადევნოთ თვალი ყველა ინიციატივას 2019 წლის ნოემბრისთვის 1000 წლის გამოწვევის ხელშეკრულება შემდეგი წლის ბოლომდე გაგრძელდება 2019 წლის ბოლომდე და ჩვენ ვაგრძელებთ ინვესტირებას პროფესიულ განათლებაში, ასევე ყველა ჩვენ აქტივობებში ეს არის ზოგადი განათლება, უმაღლესი განათლება, პროგრამები, რომლებიც დავიწყებთ 2017 წელს გაგრძელდება, გააგრძელებს სტუდენტებისა და განცხადებლების მიღებას და იმედი გვაქვს, რომ 1600 კურს დამთავრებულს ეცემა საშუალება დაასრულოს აღნიშნული პროგრამის კურსი. საქართველოს შემდეგი წლის ბოლომდე მიიღებს 1600 ახალ კვალიფიციურ სამუშაო ძალას პროფესიონალებს პროფესიული განათლების უნარები. თუ შეიძლება მითხარით მონაწილეების შესახებ ხაზი უნდა გაესვას იმას, რომ კორპორაციები, როგორც გახავთ Intel და სხვა, რომლებიც მონაწილეობას იღებენ საუკეთესო პრაქტიკის გარდა, კიდევ სხვა შეუძლიათ წარმოადგინონ თემა დღევანდელი კონფერენციის ინვესტირება ადამიანურ კაპიტალში შერჩეული იყო, იმიტომ რომ დამატებით სამთავრობო და დარგობრივი დაფინანსებისგან ვიღებთ ასევე დაფინანსებას პროფესიული განათლების სფეროში 7 მილიონამდე დოლარი პლუს 12 მილიონს, რომელიც უკვე ჩავდეთ, 7 მილიონის ინვესტირება მოხდა კერძო სექტორის მიერ 51 პროფესიული განათლების პროგრამაში. მიმდინარე წელს მივიღეთ გადაწყვეტილება კონფერენცია, საერთაშორისო კონფერენცია მიგვეძღვნა იმ თემას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია და რატომ არის მნიშვნელოვანი ადამიანურ კაპიტალში ინვესტირება. და გვაქვს ორი საუკეთესო მაგალითი მსოფლიოში, რომელსაც წარმოადგენს კორპორაცია Intel და British Airways, რომელსაც ძალიან საინტერესო მიდგომები გააჩნია განათლებაში ინვესტირებისთვის. მათ გააჩნიათ სპეციალური აღმასრულებელი ეშელონი პოზიციები პროფესიული განათლებისთვის და ჩვენთვის ძალიან კარგი მაგალითია ეს ყოველივე. აი ხა ბატონ გონსალესზე თან გადავალ, ძალიან კარგია რომ ჩვენთან მზადდებით. თუ შეიძლება თქვენ მონაწილეობაზე მოგვიყევით აღნიშნულ კონფერენციაზე, გეგმავთ თუ არა რომ ყველა ჩვენი ინიციატივის ნაწილი იყოთ, ის რაც მაგდა ბრძანა. ჩემთვის ძალზე სასიამოვნოა დღეს ვიყოფებოდე თქვენთან და Intel-ს წარმოვადგენდე. 50 წლის თავი აქვს Intel-ს მიმდინარე წელს და ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პროფესიული განათლება. ჩვენ ვეძებთ იმ გზებს, სადაც ჩვენ ტექნოლოგიებს შეუძლია დაეხმაროს, გააძლიეროს მასწავლებლები, ჩართოს მოსწავლეები. ეს ჩემი მესამე ვიზიტია საქართველოში. არა მხოლოდ ამ ვიზიტს უყურებ
იმედით არამედ მომავალ ვიზიტებს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ვალდებულებები, ჩვენი ინვესტირებები ეს განათლება სფეროში სტუდენტთა სასარგებლო. ბატონო გონსალეს ვაწყდებით თუ არა ისეთივე გამოწვევებს პროფესიულ განათლებაში, როგორც სხვა ქვეყნებს ედგან წინ გასულ წლებში. საუკეთესო პრაქტიკა რა შეიძლება არსებობდეს საქართველოსთვის, რათა უკეთესი შედეგები დავდოთ უახლოეს მომავალში. ჩვენ ყველას გვეშქარება თქვენი ანალოგიურ გამოწვევებს აწყდებით, რაც ისტორიულად სოფლიოში საჭიროება სტუდენტებისთვის არის ყველგან ყველა სფეროში გაგრძელება თავიანთი უნარების თავისი უნარების გაძლიერებისა. ჩვენ ვცდილობთ გავამყაროთ ეს მიმართულება, ჩვენ გვინდა ვიცოდეთ, რომ მაქსიმალურად სასარგებლო გავაკეთოთ ეს სტუდენტებისთვის და დავამატოთ ღირებულება. ეს არის მესამე ვიზიტი თქვენი საქართველოში, ხო? დიახ. წინა ვიზიტების მიზანი რა გახლა? მინდოდა შემესწავლა, ჩავწდომოდი, როგორ მიგვეწოდებინა ტექნოლოგიები განათლების მიმართულებისთვის 2010 წელს მოხდა. შემდეგ მოყვა ვიზიტი სკოლებში ტექნოლოგიების რეალიზაციის თვალსაზრისით. ჩვენთვის წინვალე იყო იმის გაგება, რომ არა მხოლოდ გვენახა მაღალი დონის შედეგები, არამედ პოზიტიური შედეგები, რაც მოყვა სკოლაში ტექნოლოგიების შეტანას. ჩვენც ასევე ვსწავლობდით და ამიტომ საქართველოში ჩამოსვლა სწავლა სიტუაციის ჩვენთვის ძალიან დიდი შესაძლებლობების შექმნელია. როგორც ვიცი, ყველა ვიზიტი განათლების სფეროს ეძღვნება. თქვენი პირადი და ინტელის პოზიციიდან. ჩემი როლი ინტელში გახლავთ განათლების სფერო. ეს ასევე ჩემი დიდი მისწრაფება და მე ვხედავ ასევე ძალიან დიდ საშუალებებს სულ საქართველოში და გაბედაობას, რათა გადაიდგას ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯები, მოხდეს ინვესტირება და ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში ჩამოსვლა, რათა ვნახოთ ტრანსფორმაციის პროცესი განათლების სფეროში. გადაეცი ჩვენი დიდი მოკითხვა თქვენ კოლეგებს იტალის კორპორაციაში იმის თვალსაზრისით, რომ ისინი განათლების სექტორზეც ფიქრობენ გარდა ბიზნესისა. ბატონო გონსალესი არ გახავთ ერთადერთი გამოსვლელი თქვენ მზადეთ British Airways-ზე. გეკმავთ თუ არა მხოლოდ ამ კონფერენციის ჩარჩოებში, არამედ ზოგადად სოფლიო დონის კორპორაციებიდან მოიზიდოთ გამოსვლელები. დიახ, ჩვენ სხვა გამოსვლელები წყვავს ავსტრალიიდან, ბრიტანეთის ელჩი გამოვა სიტყვით განათლებაში ინვესტირების თვალსაზრისით, ისევე როგორც ჩვენი ამერიკელი კოლეგები, რომლებიც საქართველოში იმყოფებიან ამ საერთაშორისო კონფერენციაში მონაწილეობის მისაღებად. გავაგრძელებთ აღნიშნული ღონისძიებების შეთავაზებას საზოგადოებისთვის და ხაზი მინდა გაუსვა, რომ ძირითადი ამოცანა ამ კონფერენციის გახლავთ უნარების კვირა გაიხსნა, შეიქმნა დღესასრიგი მთელი კვირისთვის და ასევე ხაზი მინდა გაუსვათ კერძო სექტორის ჩართულობის მნიშვნელობას განათლების სფეროში. კერძო სექტორის ჩართულობის გარეშე ვერ მივიღებთ მაღალკვალიფიციურ ინდუსტრიულ მოთხოვნის დონეზე სამუშაო ძალას, რაც გახლავთ ჩვენი პრიორიტეტი ქვეყნისთვის. ეს გახლავთ პრიორიტეტი ინვესტიციების მოსაზიდად და ეს ასევე გახლავთ მუშავრობისა და სიღარიბის აღმოფხვრის პრიორიტეტი გისურვებს წარმატებას კონფერენციის ჩატარებაში. საქართველოს დირექტორი, მადლობა მას, რომ ჩვენ გქონდა საშუალება გვესაუბრა ბრაიან გონსალესთან, კორპორაცია ინტელის გლობალური განათლების სექტორის გენერალურ მენეჯერთან. მადლობა გოგა ასკურავას ცენტრს, რომ დღეს ესე გმირულად გაუძლებს და თარგმნის ბევრ სხვა სტუმარს გარდა მაგდასი და ბრაიანის, რომლებიც დაესწრებიან საქმიანი დილას. მადლობა მათ პარტნიორობისათვის და არა მხოლოდ დღევანდელ დღეს, თუმცა ჩვენ კიდევ ერთი პარტნიორობის შესახებ გვაქვს ინფორმაცია. შაბათ საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულთათვის დიპლომების გადაცემის ოფიციალური ცერემონიალი შედგა, სადაც 33 სტუდენტმა მაგისტრის ხარისხი მიიღო. როგორი იყო ემოციები და გარემო, ამას უკვე ლევან თაღიაშვილის სიუჟეტიდან გაგვიზიარებენ. საქართველოს
უნივერსიტეტის დამთავრება ადამიანის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტია. 3 ნოემბერს ეს დღე საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის სტუდენტებისთვისაც დადგა. გემონებიანი მუსიკა, წარმატებული ადამიანების გარემოცვა და მეგობრები. ეს ხომ ყველაფერია, რაც ბედნიერებისთვის გჭირდება, როდესაც ახალ ცხოვრებას იწყებ, ახალი გამოწვევებით და სირთულეებით. ჩვენ დღეს საზეიმო დღე გვაქვს საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის წლევანდელ კურს დამთავრებულებს. გვინდათ მიულოცოთ მათ წარმატებით დამთავრება და მაგისტრის ხარისხის მიღება და გადავცეთ დიპლომები. რა თქმა უნდა, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტისთვის და მთლიან საქართველოს ბანკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა. განათლება ბანკისთვის ყველაზე პრიორიტეტული მიმართულებაა ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის მხრივ და საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი ამ მხრივ ყველაზე დიდ როლს თამაშობს. ჩვენ სხვა ინიციატივებიც დავაანონსეთ და იმედი მაქვს, რომ მომავალში ბანკის უნივერსიტეტთან ერთად უფრო გავაღრმავებთ განათლების მიმართულებით ჩვენ ქმედებებს. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხი 33-მა სტუდენტმა მიიღო. უნივერსიტეტი 2013 წელს შეიქმნა და მისი ძირითადი მიმართულება ბიზნესის ადმინისტრირება იყო, სადაც სტუდენტებს პრაქტიკოსი ლექტორები უზიარებდნენ თავიანთ გამოცდილებას და კარიერულ წინსვლაში ეხმარებოდნენ. ვაჯილდოვებთ უკვე მესამე გამოშვება საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის მაგისტრატურის სტუდენტებს და ვფიქრობ, რომ ამ 2 წლის განმავლობაში მათ მიიღეს ძალიან ღირებული და სასარგებლო ცოდნა, რაც შემდგომში მათ კარიერულს დაეხმარებათ და ამაში რა თქმა უნდა მონაწილეობდა ყველა. მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ თვითონ სტუდენტებს, პროფესორ-მასწავლებლებს, ადმინისტრაციას და წარმატებები უსურვო კურს დამთავრებულებს. გრძელდება ჩვენი უნივერსიტეტის ეს ვთქვათ გადაგანვითარება, უკვე დავამატეთ საბაკალავრო საფეხური, მეორე წელია. შესაბამისად არსებობს უკვე მაგისტრატურის და ბაკალავრიატის პროგრამები და სამომავლოდ ვფიქრობთ IT მიმართულებით გაფართოებას და ახალი პროდუქტების შეთავაზებას. ჩემთვის დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამასთანავე ძალიან ბედნიერი. მე დავამთავრე საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის სამაგისტრო პროგრამა. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მივიღე გადაწყვეტილება ამ უნივერსიტეტზე, რადგან უნივერსიტეტმა მომცა არა მხოლოდ თეორიული ცოდნა, არამედ ძალიან დიდი პრაქტიკული მასალა და მაგალითები ლექტორების სახით. ჩემს პირადად ჩემ შემთხვევაში კარიერულ წინსვლაში ძალიან დიდი როლი ითამაშა საქართველოს ბანკის უნივერსიტეტმა და ზოგადად საქართველოს ბანკის ჯგუფის მხრიდან აი ეს აქტივობა, რომ ხარი დაეჭირა უნივერსიტეტის ჩამოყალიბებისთვის, ჩემი აზრით იყო ძალიან მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ ზოგადად მთლიანი საქართველოსთვის. სტუდენტების ცხოვრებაში ახლა სულ სხვა ამოცანები წამოიჭრება, რომელთა გადაჭრაშიც მიღებული ცოდნა უდიდეს როლს შეასრულებს. თვეში საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვის მაჩვენებელი 30 მილიონ ტონას აჭარბებს. 2018 წლის მესამე კვარტალში პრეზიდენტის ადმინისტრაციის სამეურნეობო ხარჯები 828,992 ლარამდე მივიდა. ეკონომიკის მინისტრი კი ეროვნული ვალუტის კურსის დასტაბილურებას წლის ბოლოსკენ ვარაუდობს. ბიზნესი ახლებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში 30 მილიონ 100,000 ტონა ტვირთი ასეთია 9 თვეში საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვის მაჩვენებელი. აგვისტოში გასული წლის მაჩვენებელთან დაწევის მიუხედავად 9 თვეში წლიურ ჭრილში 200,000-იანი ჩამორჩენა, უფრო მკვეთრია ჩამორჩენა საზღვაო ნავსადგურებში მშრალი და ნაყარი ტვირთების მოცულობა აქ 900,000 ტონით, ანუ 11 მილიონ 200,000-მდეა შემცირებული. თუმცა მკვეთრია ზრდა საკონტეინერო ტვირთბრუნვაში 9 თვეში საქართველოს საზღვაო ნავსადგურებში 330,165 კონტეინერი გადამუშავდა, საიდანაც 47,000 კონტეინერით მეტია, ვიდრე შარშან იყო ეს მაჩვენებელი. მათ შორის 263,222 ფოთის პორტმა მიიღო. დანარჩენი უკვე ბათუმის ნავსადგურმა. 9 თვის სტატისტიკით საავტომობილო გზით 22 მილიონ ნახევარი ტონა ტვირთია გადაზიდული, რკინიგზით 7,5 მილიონი, საჰაერო გზით კი 18,900 ტონა. Fitch Ratings-მა საქართველოს სალიზინგო კომპანიას რეიტინგი მიანიჭა. გავლენიანი სააგენტო შეფასებით სალიზინგო კომპანიის რეიტინგი B+ დონით განისაზღვრა, პროგნოზით პოზიტიური. სალიზინგო კომპანია საქართველოს ბანკის შვილობილია და რეიტინგის მინიჭებისას ეს ფაქტორია გათვალისწინებული. კომპანია მხოლოდ საქართველოს ბაზარზე ოპერირებს და ძირითადად საქართველოს ბანკის კორპორაციულ კლიენტებზეა ფოკუსირებული. ასევე აქვს შეთავაზება მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესისა და კერძო პირებისათვის. კრედიტუნარიანობის შეფასებისას Fitch-მა ასევე გაითვალისწინა კომპანიის ბიზნეს მოდელის შეზღუდულობა, საკრედიტო და სავალუტო რისკები.
ჩვენ ვთვლით, რომ ლარი იქნება აბსოლუტურად სტაბილური. ეკონომიკის მინისტრი ეროვნული ვალუტის კურსის დასტაბილურებას წლის ბოლოსკენ ასეთი ფორმით ვარაუდობს. გიორგი ქობულია მიიჩნევს, რომ ქვეყანაში ეკონომიკური ვითარება არის კარგი, იზრდება ექსპორტი და ეკონომიკის ზრდაც დაჩქარდა. აღნიშნავს, რომ ლარი სტაბილურია და კიდევ უფრო მეტ სტაბილურობას დაუბრუნდება წლის ბოლოსკენ. აღნიშნავს ასევე ვარაუდითაც, რომ ეკონომიკა კიდევ უფრო გაძლიერდება, ზრდა იქნება უფრო ძლიერი და მომავალი 2 თვის განმავლობაში დაფიქსირდება ეს. ამიტომ კომფორტულად ვგრძნობთ თავს ამასთან დაკავშირებით, აღნიშნავს ქობულია, მიიჩნევს იმასაც, რომ ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკა აბსოლუტურად საღი და მართებულია. 2018 წლის მესამე კვარტალში პრეზიდენტის ადმინისტრაციის სამევრინებო ხარჯება 828,992 ლარი შეადგინა. უმეტესობა ქვეყნის გარეთ ვიზიტების ხარჯია, ხოლო ქვეყნის შიგნით ვიზიტებს მხოლოდ მცირე წილი უკავია. წლის განმავლობაში ადმინისტრაცია მივლინებებზე ყველაზე მეტი თანხა მესამე კვარტალში დახარჯა, როდესაც მხოლოდ საზღვარგარეთ ვიზიტებისათვის 350,343 ლარი დაიხარჯა. ყველაზე ნაკლები კი მეორე კვარტალში იყო, როდესაც ქვეყნის გარეთ ვიზიტები მხოლოდ 579 ლარი დაჯდა. ეს თანხა პრეზიდენტის ადმინისტრაციის მოსამსახურეთა ოფიციალური და საშუალო ვიზიტებისათვის გაწეული სამევრინებო ხარჯებია. ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია ვარაუდობს, რომ ტყიბულის შახტებში მუშაობას დეკემბრის შუა რიცხვებიდან დაიწყებენ. მან აღნიშნა, რომ საერთაშორისო კომპანია დეტალურ შემოწმებას აწარმოებს, თუმცა ხელისუფლებამ თავისი რესურსით შემოწმება უკვე დაასრულა. მიმდინარეობს ამჟამად იწყებ ტექნიკურ შეფასებას უსაფრთხოებაზე შახტების. ეს შეფასება დამთავრდება დეკემბერში. იმ უბნებზე, სადაც ჩვენ გვექნება უსაფრთხოების გარანტირებული დასკვნა, დავიწყებ დეკემბერში მუშაობას. ქუთაისის აეროპორტში მგზავრთნაკადმა 9 მილიონს გადააჭარბა. 10 თვის განმავლობაში აეროპორტი 512,186 მგზავრს მოემსახურა, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 50%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. მხოლოდ ოქტომბერში ქუთაისის აეროპორტში მგზავრთნაკადი 78%-ით გაიზარდა და 62,000 მგზავრს მიაღწია. 2017 წლის სექტემბერში ეს რიცხვი 34,874 მგზავრი იყო. აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით ზრდა ფიქსირდება შესრულებული რეისების კუთხითაც 10 თვის განმავლობაში. დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში 1791 რეისი შესრულდა, რაც გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 25%-ით მეტია. ოქტომბერში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში 222 რეისია დაფიქსირებული, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 71%-იან ზრდას აჩვენებს. ქუთაისის აეროპორტში ახალი სამგზავრო ტერმინალის მშენებლობა კი აქტიურ ფაზაშია. ქუთაისი Today-ის ინფორმაციით ამ დროისთვის ჩასხმული არის 15,000 კუბური მეტრი ბეტონი, დასრულებული 10,000 კვადრატული მეტრის სართულის მშენებლობა -1 ნიშნულზე, სადაც ძირითადად საბაგირო სისტემა განთავსდება. ასევე მოწყობილია 0 სართულის ფილა, დამონტაჟებულია ლითონ კონსტრუქციის კოლონიები და რიგელების ნაწილი. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის განახლებული ტერმინალის დიზაინი ჰოლანდიურ არქიტექტურულ კომპანიას UN Studios ეკუთვნის. აეროპორტის განვითარების ანალიზი კი IATA-ს კონსალტინგის მიერ არის მომზადებული, რომელმაც ყველა მომსახურების სტანდარტი განსაზღვრა, რასაც აეროპორტი უნდა აკმაყოფილებდეს. მშენებლობა გეგმის მიხედვით მიმდინარეობს და დასრულების ვადად 2019 წელია დასახელებული. სამშენებლო სამუშაოებს კომპანია ანაგი ახორციელებს. მშენებლობაზე ამ დროისათვის 105 ადამიანია დასაქმებული. ახალციხის მერის ზაზა მელიქიძის განმარტებით 2019 წელს სამუსიკო სკოლას სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდება, იქამდე საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტები მომზადდება. ახალციხეში ავარიულ სამუსიკო სკოლას გაარემონტებენ, როგორც ზაზა მიქელაძე ამბობს, რემონტს რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გამოყოფილი თანხით გააკეთებენ. რა თანხა დასჭირდება ჯამში სარეაბილიტაციო სამუშაოებს, ეს ჯერჯერობით უცნობია და მერი აღნიშნავს, რომ საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტების მომზადების შემდეგ უკვე ტენდერი გამოცხადდება და შესაბამისად კონკრეტული თანხებით ცნობილი მას შემდეგ გახდება. სიახლეა სამედიცინო ცენტრ ციტოში თუ 65 წელს ზემოთ იმყოფებით, ციტო საშუალებას აძლევს შესაბამისად მომხმარებლებს, რომ უფასო ოჯახის ექიმის კონსულტაციითა და სამედიცინო კლუბების მომსახურებით ისარგებლონ. ამ პროგრამის ფარგლებში კი ხანდაზმულებზე სხვადასხვა ტიპის შეღავათები იმოქმედებს. დეტალები უკვე შეგვიძლია სიუჟეტიდან გავიგოთ.
სამედიცინო ცენტრი ციტო თავის პაციენტებს ახალ პროგრამას თავაზობს. თუ თქვენ 65 წელს ზემოთ ხართ, საშუალება გეძლევათ ციტოს მაღალკვალიფიციური ოჯახის ექიმისგან უფასო კონსულტაცია მიიღოთ, რაც რეგულარულ სამედიცინო მეთვალყურეობას გულისხმობს და ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას ისახავს მიზნად. უფასო კონსულტაციის გარდა პროგრამაში ჩართული პაციენტები სხვადასხვა ტიპის ფასდაკლებებს იღებენ როგორც ლაბორატორიულ კვლევებზე, ასევე ექიმ სპეციალისტებთან ვიზიტებზე. ცენტრის დამფუძნებელი და დირექტორი ნათია შავდია ამბობს, რომ ხშირად სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული პროგრამები ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებზე მორგებული არ არის. სწორედ ამ დეფიციტის ამოვსებაა ციტოს ახალი პროგრამის 65+-ის მიზანიც. გადავწყვეტეთ, რომ შეგვექმნა ციტოში სერვისი 65+, სადაც შეგიძლიათ მოვბრძანდეთ 9-დან 6 საათამდე. დაგვხვდებათ გულისხმიერი პროფესიონალი ოჯახის ექიმი, რომელსაც ექნება დრო იმისათვის, რომ მოგისმინოთ, გაიგოს რა პრობლემა არის და თავის მხრივ მოგცეთ რჩევები, დარიგება. ჩვენი მიზანი ამ სერვისის 65+-ის სერვისის არ არის თქვათ პაციენტის მიღება, დანიშნულების მიცემა და გაშვება. ჩვენი ძირითადი მიზანი არის ამ პაციენტებისთვის გავხდეთ მეგობარი, რჩეველი, ვაჩვენოთ ის გზები, რომელთაც მათ შეუძლიათ თავის პრობლემებთან ბრძოლა, მაგრამ რაც მთავარია, ამ პრობლემებთან ერთად სრულყოფილი ცხოვრების გაგრძელება. მეგობრობისთვის ციტოში სპეციალური სამედიცინო კლუბები შეიქმნა, სადაც პაციენტებს საშუალება ეძლევათ ამა თუ იმ დაავადების შესახებ საკუთარი გამოცდილება ერთმანეთს გაუზიარონ. ახალი და ინოვაციური მეთოდის დანერგვა ორიენტირებულია ხანდაზმულების ზრუნვასა და მკურნალობაზე. დავიღოთ დიაბეტის ჯგუფი, რომელიც უკვე ფუნქციონირებს. ადამიანებს, რომელსაც აწუხებს შაქრიანი დიაბეტი და ვსაუბრობ 65+ ზემოთ ადამიანებზე და იცით, რომ შაქრიანი დიაბეტი ზარდი პრობლემაა მთელ მსოფლიოში, გლობალურ ეპიდემიად იქცა უკვე და ასევე მისი გავრცელება საქართველოში წლითი წლობით უფრო და უფრო იზრდება. დიაბეტის ჯგუფში ეს ადამიანები ერთიანდებიან და საუბრობენ ჯანსაღი კვების შესახებ, ვარჯიშის შესახებ, სწორად დაგეგმონ თავიანთი ცხოვრება. ამ პროცესს ფასილიტაციას ექიმ სპეციალისტი უწევს თავისთავად, რათა თავიდან აიცილონ ისეთი გართულებები, როგორიც არის ნეიროპათია, ნეფროპათია და ასე შემდეგ. პროგრამა 65+-ი ციტო ბეიბიში ერთიანი კონცეფციის ქვეშ მიმდინარეობს. აღნიშნული ინტეგრირება კი სხვადასხვა საერთაშორისო კვლევებს ეფუძნება, რომელიც აჩვენებს, რომ ბავშვთა და მოხუცთა ერთობლიობაში მოვლა გაცილებით ეფექტურ შედეგს იძლევა. ამ ფაქტს უკვე ადასტურებენ ის პაციენტები, რომლებმაც მცირე დროის მიუხედავად პროგრამაში გაწევრიანება და შესაბამისი სერვისების მიღება უკვე შეძლეს. არაჩვეულებრივი, ძალიან კომპეტენტური ექიმები, განსაკუთრებით ქალბატონ ბზიას, რომელმაც სრულად გამაცნო მოკლედ აი ამ პროგრამის თაობაზე ყველაფერი და მისჩია გარკვეული პროცედურები, რაც კი შეიძლებოდა, რომ ჩემს პრობლემას მორგებოდა. ძალიან კმაყოფილი ვარ ექიმების მიდგომით პაციენტებთან, ზოგადად თბილი სიტუაციით, რომ შემოხვალთ მაშინვე იგრძნობა აქ ყველაფერი ეს და ამიტომ ჩავამთავრე, მე მგონი ეს ჩემი კურსი და დარწმუნებული ვარ, რომ თუ კი რამ პრობლემა შემექნა, პირველ რიგში ამათ მოვაკითხავ აუცილებლად. დღესდღეობით ციტო მომხმარებლებს მომსახურების ფართო სპექტრს თავაზობს. დაწყებული ლაბორატორიული გამოკვლევებით, დასრულებული ექიმის კონსულტაციით და რეგიონებში ანალიზების მისაღებად საჭირო მომსახურებით. ხარისხიანი მომსახურებითა და ინოვაციური მიდგომების წყალობით ციტო პირველი სამედიცინო ცენტრია საქართველოში, რომელმაც 2016 წელს სამედიცინო ლაბორატორიულ სქემაში საერთაშორისო აკრედიტაცია ISO მიიღო. მენეჯმენტის მიმართულებით საერთაშორისო სტანდარტები კი ცენტრმა ჯერ კიდევ 2005 წელს დანერგა. ციტო საქართველოში 20 წელია არსებობს. კომპანია მეგადორსმა კი კარებების გერმანული საიზოლაციო პანელების პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციაზე მიწვეულ სტუმრებს ის უპირატესობები გააცნეს, რაც ამ პანელით შექმნილ კარებს ახასიათებს. განსაკუთრებით აღსანიშნავი მათი ხმაურგამტარიანობა და ცეცხლგამძლეობა. მეგადორსის პრეზენტაცია სალომე ჭიპაშვილი ესწრებოდა, რომელიც სიუჟეტის მეშვეობით უფრო დეტალურად გაგვაცნობს ქართული წარმოების პროდუქტის უპირატესობებს. კომპანია მეგადორსი მომხმარებლისთვის სრულიად ახალი მსოფლიო ბაზარზე კი უკვე კარგად განვითარებული ცეცხლმედეგი და აკუსტიკური კარის ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილის გერმანული საიზოლაციო პანელების პრეზენტაცია გამართა. გერმანიაში, რომელიც აწარმოებს საიზოლაციო პანელებს, რომელიც გამოიყენება ცეცხლმედეგ და აკუსტიკურ კარებში. დღეს ჩვენ წარვადგინეთ კიდევ ერთი ახალი სიახლე, რასაც ვსთავაზობთ ჩვენს მომხმარებელებს, ეს არის ცეცხლმედეგი და აკუსტიკური კარის შიგთავსი, ანუ პანელი, რომელიც უზრუნველყოფს
30-დან 60 წუთამდე ცეცხლმედეგობას კარის და ასევე 30 დეციბელამდე ხმის იზოლაციას, რაც შეესაბამება აბსოლუტურად იმ ევროპულ სტანდარტებს, რომელიც გათვალისწინებულია ნებისმიერი სამშენებლო კომპანიის საწყის სტრუქტურაში, ესე რომ ვთქვათ, იგივე სასტუმროების მშენებლობაში, იგივე საოფისე ფართების მშენებლობაში, ან თუნდაც საჯარო დაწესებულებებში. ცეცხლმედეგი შიგთავსის უნიკალური სტრუქტურის წყალობით პანელი იმისთვის რომ იყოს უმაღლესი ხარისხის ცეცხლმედეგი პროდუქტი დამატებით კომპონენტებს არ საჭიროებს. მისი მეშვეობით კარის ზონა განახევრებულია. პანელი სიმტკიცით და დრეკადობით გამოირჩევა, რაც კარის ზედაპირის იდეალურ სიზუსტეს უზრუნველყოფს, ხელს უშლის ნაადრევ ცვეთას და ხმა გაუმტარობისა და იზოლაციის გარანტიას იძლევა. მეგადორსი 2016 წელს პროექტ აწარმოეს საქართველოშიც ჩაერთო და უკვე 2018 წლის დასაწყისში ხის და ლითონის კარის საწარმო ექსპლუატაციაში გაუშვა. მეგადორსი გახლავთ საწარმო, რომელიც შეიქმნა აწარმოეს საქართველოს პროგრამის ფარგლებში. მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსების მხარდაჭერით კომპანიამ მოახდინა იმპორტირებული მასალით ქართული წარმოების შექმნა, ეს გახლავთ კარების წარმოება ინოვაციური ტექნოლოგიებით, რომელთა შორისაც განსაკუთრებით აღსანიშნავია როგორც ხანძრის უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე ხმის იზოლაციის, აუდიო იზოლაციის ტექნოლოგიებით შემუშავებული პროდუქცია. საწარმოს მშენებლობისთვის 3 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდო. ობიექტი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მანქანა დანადგარებითა და ტექნოლოგიებით არის აღჭურვილი. ამჟამად აქ 100 მეტი სახეობის მაღალი ხარისხის ხის და ლითონის კარი იწარმოება. ასევე აქ პროდუქტი ინდივიდუალური დიზაინითაც მზადდება. მეგადორსი ამ სეგმენტში ლიდერია და მისი წარმოებული პროდუქციით ადგილობრივი ბაზარი სტაბილურად მარაგდება. მეგადორსის საწარმოში ამჟამად 35 ადამიანია დასაქმებული, თუმცა როგორც კომპანიაში განმარტავენ, სამუშაო ადგილების გაზრდა იგეგმება. მეგადორსის პროდუქცია ადგილობრივი ბაზრის გარდა ექსპორტზეც გადის და ახლო მომავალში გაყიდვების საერთაშორისო ბაზრის გაფართოება იგეგმება. გადამზიდავი კომპანიები საქართველოს რკინიგზას საქმიანობის ხელშეშლაში ადანაშაულებენ. თქვენთვის ეს თემა ახალი არ არის, ჩვენ მომას ვაშუქებდით და გავაგრძელებთ სტაბილურად გაშუქებას. საქმე ეხება Crossline Logistics და David & Company-ს. მათ წარმომადგენლები და მესვეურები აცხადებენ, რომ საქართველოს რკინიგზა მათ არ აძლევთ ტვირთების გადაზიდვის უფლებას. წერილობითი განცხადებები კი, რომელიც უწყებას თვეების განმავლობაში ეგზავნება, მარტივად სრულიად იგნორირებულია. კომპანიების წარმომადგენლები BMG-თან საუბარში ამტკიცებენ, რომ ყველა დოკუმენტი წესრიგში აქვს, თუმცა მათ არ ეძლევათ ტვირთების გადაზიდვის უფლება, რის გამოც პარტნიორებთან არსებულ ვალდებულებებს ვერ ასრულებენ და ზარალდებიან. პირადი კომუნიკაცია უპასუხოდ რამდენიმე თვის განმავლობაში დარჩა. სატელევიზიო ეთერებში გააქტიურებამ კი უფრო უპასუხო რეჟიმში ყოფი საქართველოს რკინიგზა მედიის საშუალებით საბოლოო ჯამში მაინც ალაპარაკა და კონკრეტულ ბიზნესმენებს განცხადებით გამოეხმაურა. სალომე მეცხვარეშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში თემით. სალომე, დილა მშვიდობისა, როგორც ვიცით, რკინიგზამ დაარღვია დუმილი და გარკვეული განცხადებაც მათი მხრიდან წავიკითხეთ. მართალი ხარ, ანა, საქართველოს რკინიგზამ დუმილი ამ უქმეებისთვის დაარღვია, არა და მათ პასუხს კონკრეტული მიმართულებებით კვირაზე ნაკლებს დაახლოებით 3 დღეს ველოდით. კიდევ უფრო დიდი ხნის განმავლობაში ელოდებოდნენ კონკრეტულ ახსნა განმარტებებს ის კომპანიები, რომელთა წარმომადგენლების დღეს სტუდიაში შემოგვიერთდნენ. უპასუხოდ დარჩენილი მიმართვების საფუძველზე გადამზიდავი კომპანიები აღნიშნავდნენ, რომ საქართველოს რკინიგზა კონკრეტულ კომპანიებს მფარველობს და არ სურს ბაზარზე სხვა მოთამაშეების დაშვება. მათი თქმით, რკინიგზა მხოლოდ 2 კომპანიას აძლევს ტვირთების გადაზიდვის საშუალებას. საუბარია კომპანია პეტროგაზზე, რომელიც როსნეფტის შვილობილია და ლუკოილზე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საქართველოს რკინიგზამ განცხადებაში უარყო და მოდი მოკლე ამონარიდი მოვისმინოთ ამ განცხადებიდან. სიმართლეს არ შეესაბამება ინფორმაცია, თითქოს კომპანია Crossline Logistics 1500 ტონა საწვავი 2 თვეზე მეტია ბათუმის ტერმინალში აქვს დასაწყობებული. საქართველოს რკინიგზის მიმართვის პასუხად ბათუმში არსებული 3-ვე ტერმინალი წერილობით ადასტურებს, რომ არც შეპესე Crossline Logistics-ას და არც აქ ფუელთან არ ქონია სახელშეკრულებო ურთიერთობა და შესაბამისად მათი ტვირთი არ არის განთავსებული მათ რეზერვუარებში. სიმართლეს არ შეესაბამება ინფორმაცია, რომ შეპესე დავითი და კომპანიას ან მის რომელიმე პარტნიორ
კომპანიას 3000 ტონა საწვავი ქუთაისის ტერმინალში აქვს დასაწყობებული. საქართველოს რკინიგზამ მიიღო წერილობითი დასტური, რომ ამ კომპანიებს 2018 წლის 1 იანვრიდან დღემდე არ აქვთ ტერმინალთან სახელშეკრულებო ურთიერთობა. ტყუილია განცხადება იმის შესახებ, რომ საქართველოს რკინიგზა უარს აცხადებს დაინტერესებული მხარეების მოთხოვნით გადაზიდვების განხორციელებაზე და შესაბამისად კარგავს ტვირთებს სომხეთის მიმართულებით. დავით დოლიძე, დავითი და კომპანიის დამფუძნებელი და ლაშა ფარულოვა Crossline Logistics ხელმძღვანელი უნდა შემოგვერდნენ ახლა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ მზად ხართ ახლა უკვე პასუხზე გააკეთოთ კომენტარი. რადგანაც რკინიგზის მხრიდან საუბარი იყო და აქცენტირება იყო გაკეთებული იმაზე, რომ თითქოს ტყუილია ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თქვენი ტვირთები ინახებოდა მიმდინარე წლის განმავლობაში ბათუმისა და ქუთაისის ტერმინალებში. მოდი აქედან დავიწყოთ. ბატონ დავით, ჯერ თქვენ მოგისმენთ, ინახებოდა თუ არა ამ ხნის განმავლობაში და რატომ ამბობს რკინიგზა, რომ მათ აქვთ წერილობითი პასუხი იმასთან დაკავშირებით, რომ მსგავს შემთხვევას ადგილი არ ქონია. თავიდან ხوار დაგვეწო ხوار ჯობდა თუ აქედან თავიდან შეგიძლიათ გვიპასუხოთ და იმის მიხედვით გავაგრძელოთ მე. ესე იგი მე კონტრაქტი მაქვს ოილი არის ეგეთი კომპანია. ესე იგი ჩემი წერილის შემდეგ როდესაც მივმართე მე რკინიგზას რომ გადაზიდვის თაობაზე და მიპასუხა დადებითი პასუხი და არ იქნება პრობლემა წარმოადგინეთ კონტრაქტები წარუდგინე და იმის შემდეგ ესე იგი ყველა საბუთი მაქვს აბსოლუტურად წერილების 6 წერილი მაქვს დაწერილი რკინიგზაში შემდგომ გადამოწმებული მაქვს და კანცელარიას დაუკავშირდი და აბსოლუტურად ყველა წერილი მიღებული აქვს და აწერია კაციტაძე გიორგის ეს ყველა წერილი. შემდეგ რომ დაუკავშირდი და დაუშვა ჟურნალისტი, ის პასუხობს, რომ საერთოდ პირველად მესმის ამ საქმის თაობაზე არანაირი წერილი არ მაქვს. ნუ ახლა ამ წერილებში რა წერია? არის თუ არა თქვა იმის დადასტურება, რომ თქვენ გქონდათ ტვირთი სწორედ ამ წერილებში თხოვნა არის კონტრაქტის გაფორმებაზე, იმის თაობაზე რომ უნდა გაეფორმებია უნდა რკინიგზას კონტრაქტი, რომ მე გამეკეთებია გადაზიდვა. აქედან იწყება ყველაფერი. თუ კონტრაქტი არ გააფორმა რკინიგზამ ჩემთან, ხო, მე ახლა არანაირი ის არ მაქვს, რომ ვიღაცა შეუკვეთო დაუშვათ გემი რუსეთში რომ დატვირთოს 5000 ტონიანი და შემოიტანოს. იმიტომ აქედან იწყება საერთოდ. ანუ თქვენ წინასწარი თანხმობა გქონდათ რკინიგზის. რა თქმა უნდა, მივწერე წერილი და მომწერა რკინიგზამ რომ ესე ყისიერად გაგიფორმებთ ხელშეკრულებას, წარმოადგინეთ კონტრაქტები. წარმოადგინე 3 კომპანიის კონტრაქტი. ამის შემდეგ აბსოლუტურად გაქრა კონტაქტი ჩემთან, არანაირი კონტაქტი და შემდეგ წერდი წერილს ყველა, ესე იგი გეტყვით ახლა რა, ყველა თითქმის 2 კვირაში. წერილს რო გთხოვთ, გამიფორმოთ კონტრაქტი, მაქვს ესეთი არანაირი პასუხი. შემდეგ გადამოწმება კანცელარიაში, რომ მიიღო თუ არა რკინიგზამ, ყველა აბსოლუტურად კომპიუტერში არის გატარებული და ყველაზე მიპასუხა, რომ ეს წერილი აწერია გადაზიდვის. რაც შეეხება მათ ბრალდებებს, კონკრეტულად უპასუხოთ, ამაზე გასულ კვირასაც თქვენ ვრცლად ისაუბრეთ. გეტყვით ახლა, ესე იგი, როდესაც ეს წერილი არ მივიღე, შემდეგ დამიკავშირდა ერთ-ერთი კომპანია, სომხური კომპანია, მაქვს ოილი და რომელმაც მითხრა, რომ მაქვს საქონელი ქუთაისის ნეფტობაზაში და რო არ ველოდოთ დაუშვათ გემს, მოდი როგორც ტესტი გავაკეთოთ, იქნებ ეს შეძლო. ახლა იმიტომ რომ ახლა გემის ისეთ შეკვეთა, ჩამოყვანა, დაცლა დიდ რაღაცებთანაა დაკავშირებული და ეს რო არ გავრისკოთ, ქუთაისის ნეფტობაზა გამიფორმა კონტრაქტი, რომელ კონტრაქტში წერია ტვირთი არის ქუთაისის ნეფტობაზაში და თხოვთ ესა რა ვქეთ, ნუ კონტრაქტი გადაზიდვის თაობაზე ფასი ჩამიწერა, ყველაფერი აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე და შემდეგ რომ მივმართე მე რო ვთხარ რომ ადგილზე არის ტვირთი და გთხოვთ ეს ტვირთი გადამაზიდიოთ, რა თქმა უნდა, არან 2 თვე არანაირი პასუხი და ეხლა სადღაც 3 დღის უკან მეუბნება რომ გადავამოწმეთ რომ ტვირთი არ დევს. ჯერ ერთი სხვა კომპანიებს ასახელებს. ჩემ კომპანიაზე ტვირთი რატომ უნდა იყოს? მე ვარ გადამზიდი, რომელმაც უნდა გავაფორმო ხელშეკრულება. არა, მათ დაასახელეს თქვენი პარტნიორი კომპანია მიკა ლიმიტედი და მაქს პეტროლი. არ არიან ესენი თქვენი პარტნიორი კომპანიები? მიკა ლიმიტედი არის და მეორე არის მაქს ოილი. აი მაქს ოილთან არა მაქს პეტროლი არამედ მაქს ოილი. არა, დიახ, აგერ არის ხელშეკრულებულ განახება. გასაგებია. კი ბატონო, აი წაიგ ნახეთ. კი ბატონო, გასაგები არის ამის გადამოწმებას ჩვენ შემდგომშიც შევძლებთ. ანუ ისინი არასწორ კომპანიებს ასახელებენ თქვენ ამას. ჯერტი მაქს ოილმა გააფორმა ხელშეკრულება ქართულ კომპანიასთან, რომელსაც ჰქონდა ტვირთი და ჩემი, ესე იგი, დაპირებით რომ მე ამ ტვირთს გადავზიდავდი, გააჩერა 1 თვე, თვენახევარი ის საქონელი. ახლა შეიძლება რომ ტერმინალში საქონელი გაჩერდეს
და არ გადაიხადოს კომპანიამ თანხა, ხო? ეს ხო გამორიცხულია და ეხლა მე მქონდა რა კონტრაქტი, რომ მივიღებდი მე კონტრაქტს რკინიგზიდან, გაუფორმებდი ამათ კონტრაქტს, გამომაწოდენენ ვაგონებს, დავტვირთავდი და წავიღებდი. ჯერ ეს ეხლა საიდან მოტანილი ადამიანი, ესე იგი 10 წერილი აქვს მიღებული, უდევს და იძახის, რომ საერთოდ პირველად მესვს ამ კომპანიის თავმჯდომარე. აქ ჩემთვის თავარი ეს არის, რომ კონტრაქტს არ მიფორმებს. რის საფუძველზეც მე შემიძლია გავაკეთო, ესე იგი, ნარიადი, რა ქვია ქართულად მავიწლებას. ზედნადები, გადავიხადო ფული და მე უნდა მომაწოდოს შემდეგ, ამის შემდეგ ვაგონი. ეხლა თუ ეს არ გაკეთდა, შეიძლება მე რამე ოპერაცია გავაკეთო? 3 თვის განმავლობაში ვარ ასეთი. ბატონოსთან გადავალ, თქვენ შემთხვევაშიც იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ არ ფიქსირდებოდა არც თქვენს კომპანიაზე და არც თქვენს პარტნიორ კომპანიაზე ტვირთი და საუბარი იყო იმის შესახებაც, რომ თითქოს ჯარიმა, რაზეც თქვენ საუბრობდით, $3,000 არ გაქვთ გადასახდელი. თქვენც მინდა რომ უპასუხოთ მსგავს შეცდომებს ან არ ვიცი თქვენ როგორც ამბობთ, გქონდათ თუ არა თქვენ შემთხვევაშიც. მოგესალმებით. მივესალმები მაყურებელს. იმედი მქონდა რომ რკინიგზა ამ განცხადების მერე ამოვიდო და იმ პატრულიდან საიდანაც ჩვენ პასუხობენ. ხო, პატრულიდან უფრო შეეფერება საქართველოს რკინიგზას. მე მინდა მათ უპასუხო, რომ ჩვენ გვაქვს კომპანია რომპეტროლთან გაფორმებული ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც უკვე სექტემბრის თვეში კომპანია რომპეტროლ საქართველოს რუმინდეთიდან ჩამოიტანა ჩვენთვის საწვავი 1500 ტონა. ეს გახლავთ ხელშეკრულება. ეს არის რონ 92 500 ტონა ბენზინი, რონ 95 500 ტონა ასევე ბენზინი, ეს ხარისხებია და ასევე დიზელი 500 ტონა. ეს არის დასაწყობებული რომპეტროლის რეზერვუარში. და როგორ ხდება შეძენა? ეს ყველა მიცის და ის განცხადება, რომელიც საქართველოს რკინიგზამ გააკეთა, არის სასაცილო და მათ შორის მისი თანამშრომლები დასცინიან ამ განცხადებას. ბატონლაშა, ისინი აცხადებენ, საქართველოს რკინიგზა აცხადებს, რომ მათ აქვს დადასტურებული წერილობითი განმარტება, რომ არანაირ რეზერვუარებში თქვენი ტვირთი და თქვენი პარტნიორების ტვირთი არ არის. ჩვენი ტვირთი ეხლა არის რომპეტროლის რეზერვუარებში 1500 ტონა სხვადასხვა ხარისხის 1000 ტონა ბენზინი და 500 ტონა დიზელი. როგორ ხდება შეძენა? ეს ყველა მიცის ყველასთვის ცნობილია, როდესაც ვაგონი კონკრეტულად ბათუმის ტერმინალში რომპეტროლის ჩიხი არის მერვე ჩიხი. მერვე ჩიხში ჩვენ სექტემბრის თვეში ვიდექით კონტრაგენტებად, ვემზადებოდით შეგვესრულებინა გადაზიდვა. შესაბამისად პროცედურა არის შემდეგი. როდესაც ჩვენ ვაგონებს მივაყენებთ ჩიხში და მოხდება დატვირთვა, ამოიწერება დოკუმენტაცია, ზუსტად რა რაოდენობის ტვირთი გაგვაქვს და შემდეგ ხდება გადმოწერა ჩვენ კომპანიაზე საწვავის და გადმოწერის შემდეგ ჩვენ ვიხდით თანხას, უხდით თანხას რომპეტროლს. ანუ რა ზიანზე აქვს ლაპარაკი? ზიანი გახლავთ ის, რომ სოფლიო ფასი, ეგრეთ წოდებული პლაცი მუდმივად იცვლება, ჩვენ არ გვაქვს ჰეჯირებული ფასი კომპანია რომპეტროლთან და ჩვენი კომპანია ამ ხელშეკრულების მიხედვით არის დაზიანებული, ესე რომ ვთქვათ. ზიანი მიადგა, ფინანსური ზიანი მიადგა, იმიტომ რომ ის ფასი, რომელ ფასში ჩვენ კომპანია რომპეტროლმა ამ ხელშეკრულების მიხედვით ჩამოგვიტანა საწვავი, დღევანდელი ფასების მიხედვით არის არაკომერციული, არამომგებიანი და ჩვენ ფაქტიურად დღეს ვიმყოფებით ძალიან ცუდ მდგომარეობაში, გვაქვს მიუღებელი სარგებელი და რა თქმა უნდა საქართველოს რკინიგზასთან ჩვენ ამის თაობაზე სასამართლოში გავაგრძელებთ მსჯელობას და აუცილებლად გავიმარჯვებთ. იმიტომ რომ ისინი რასაც აცხადებენ, ეს არის სრული სიცრუე. ანუ ისინი აკეთებენ მათ დოკუმენტაცია, მაშინ ვინ იტყვება ბატონლაშა, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელს მინდა მოახსენო, რომ ჩვენ ვემზადებოდით გადაზიდვისთვის, ეგრეთ წოდებული, ანუ სამი პროცედურაა საქართველოს რკინიგზაში. ერთი რომ ხელშეკრულება უნდა კონდეს, მეორე შეთანხმება უნდა მოხდეს რკინიგზებს შორის და მესამე სარკინიგზო ზედნადები გაფორმდეს. ანუ ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება, ხელთმა ეს ხელშეკრულება მე გავუკეთეთ ეგრეთ წოდებული მესპლანი, რომელსაც ქვია შეთანხმება ქვეყანას შორის. ეს მესპლანი პირველ შემთხვევაში გაიგზავნა საქართველოს რკინიგზის მიერ სომხეთის
რკინიგზასთან. იქიდან მოვიდა უარი იმ მიზეზით, რომ ჩვენ მიმღებ კომპანიას ჩიხზე ხელშეკრულებაზე ვადა ქონა გასული. და ზუსტად 1 საათში ამოიწურა ეს პრობლემა და მათ შორის მე მაქვს ხელთ სომხეთის რკინიგზის გადაზიდვების, სატვირთო გადაზიდვების ფილიალის ხელმძღვანელის წერილი, სადაც ის ზუსტად ამ მიზეზს განმარტავს და ასევე ამბობს, რომ მზად არის მიიღოს Crossline ლოგისტიკის ტვირთი ნებისმიერ დროს. და შემდგომ ზუსტად 4ჯერ მივაწოდე საქართველოს რკინიგზას განაცხადი, მივაწოდე მესპლანი თუ რა რაოდენობის საწვავი რა დროს უნდა გადამეტანა რკინიგზის დახმარებით, ხო? ბათუმიდან აერუმის მიმართულებით. თუმცა არანაირი პასუხი დაიმალნენ, დღემდე იმალებიან, აკეთებენ განცხადებებს, თუმცა არ მოდიან ჩვენთან, რომ დასწნენ და მოდი ვისაუბროთ. იმიტომ რომ ჩვენ მხარეს არის სიმართლე, ყველაფერი ხელის გულზეა. აქ არის ლაპარაკი გაგრძელება საქმის აპირებ სასამართლოში. ისინი ცდილობენ, რომ მაყურებელი მოატყუონ, იმიტომ რომ ძალიან რთულია მაყურებელისთვის გაიგოს ის პროცედურები, რა პროცედურებითაც ხდება საწვავის შეძენა, სატვირთო გადაზიდვების შესრულება. ძალიან რთული პროცედურებია. სამწუხაროდ საქართველოს რკინიგზაში არანაირი რეფორმები არც წინა ხელისუფლების დროს, არც ახლა არ ყოფილა. შესაბამისად, საბჭოთა სისტემა საქართველოს რკინიგზაში უზარმაზარი ბიუროკრატია და ჩემთვის გაუგებარი იყო, მაგალითად, როცა დავიწყეთ ჩვენ საქმიანობა, გავაფორმეთ საქართველოს რკინიგზასთან ხელშეკრულება, იმდენი პროცედურა და იმდენი პრობლემა შეგვიქმნეს. ალბათ ახლა ეს უფრო სხვა თემაზე გადაგვიყვანს. მე მაინტერესებს გასაგებია. თქვენ თქვით, რომ აპირებთ საქმე გააგრძელოთ სასამართლოში. მაინტერესებს როდის და მეორე ამბავი, ჩვენ გვაქვს კონკურენციის სააგენტო. მიგიმართავთ თუ არა კონკურენციის სააგენტოსთვის, ან აპირებთ თუ არა მიმართვას და თქვენი არგუმენტაცია მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. ეხლა ვისაც მივმართე, იყო ესე იგი ბიზნეს ომბუდსმენი, შევხვდი და მითხრა, რომ მაგ საკითხი მე არ მეხება და ნუ ერთს ამიხსნა რატო და მე ვთხარი რკინიგზა არის სახელმწიფო ორგანიზაცია, ჩვენ ვართ კომპანია და უფლება არა აქვს უბრალოდ ჩვენთან რო არ გააფორმოს ხელშეკრულება და რო არ მოგცეს იმის საშუალება და ძალიან გთხოვთ აი ესეთ სიტუაციაში რომ ჩაერიეთ. აი ნუ რაღაცა მიპასუხა, მაგრამ აი მითხრა უარე, მაშინ მე ვთხარ მე მოგწერთ წერილს თქვენ და ოფიციალურად მომეცით ეს უარე, რომ თქვენ ბიზნეს ომბუდსმენი, რომლის იმედი მქონდა ბოლოს რომ რაღაცაში გვერდი დამიდგებოდით, მეუბნებით, მაშინ ეს უარიც არა ვერ წერილი მივწერე, ოფიციალური წერილი და პასუხი არა. ესე იგი პასუხები არავინ არ იცის წერილებზე. დღეს რო წერილს რო პასუხი უნდა გაეცეს დადებითი თუ უყურყოფითი, ნუ ეს ეხლა რაში არგუმენტაცია ჩვენთან მაგალითად იყო ის, რომ ეს არის კერძო კომპანიების შორის. მე გეტყვით, სასამართლოში აუდიტმა უჩივა საქართველოს რკინიგზას და მოუგო ეს სასამართლო დავა ლაპარაკი რაზე არის თუ არა საქართველოს რკინიგზა სახელმწიფო კომპანია და დაადასტურა სასამართლომ სახელმწიფო კომპანია და ის რეგულაციები რა სახელმწიფო კომპანიის არგუმენტაცია თქვენთვის მიუღებელია რა თქმა უნდა. ხო, ანუ აქ რაზე არის ლაპარაკი, ჩვენ აუცილებლად გამოვიყენებთ ყველა სამართლებრივ რა შეეხება კონკურენციის სააგენტოს, მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რატომ არ მიმართოთ ყველა სამართლებრივ ინსტრუმენტს გამოვიყენებთ. აბსოლუტურად, როგორც სასამართლოს, ასევე კონკურენციის სააგენტოს. თუმცა ჩვენ ნაკლებად გვაქვს იმედი ისეთი უწყებების, რომელი უწყებასაც მაგალითად წარმოადგენს კონკურენციის სააგენტო. იმიტომ რომ აქამდე იყო არასამთავრობო ორგანიზაციებმა მიმართეს კონკურენციის სააგენტო ზუსტად ამ საკითხზე და კონკურენციის სააგენტო მარიდა და წარმოებაში საერთოდ არ მიიღო საქმე. ჩვენ მიზეზი რა იყო ოფიციალური მიზეზი საინტერესო? მიზეზი არ ვიცი მიზეზი და არ შევალა ამ საკითხში, თუმცა რა თქმა უნდა კონკურენციის სააგენტოსაც მიმართავთ, მაგრამ ნაკლები იმედი გვაქვს, რომ იქ რამე გადაწყდება ჩვენ სასიკეთოდ. სასამართლოს მიმართავთ, აუცილებლად მოვიგებთ ამ სასამართლო დავას, ვაიძულებთ საქართველოს რკინიგზას გადაზიდოს ჩვენი ტვირთი, მეორე აუცილებლად მოვიგებთ იმ მიუღებელ სარგებელს ჩვენი კომპანია ზარალი რამდენია ეს მიუღებელი სარგებელი ორივე შემთხვევაში საინტერესოა ესეც და დავასრულოთ გეტყვით ახლა მოგახსენებთ ესე გაფორმებული მაგ კონტრაქტი სამი კონტრაქტი მაგ კომპანიებთან გადაზიდვაზე ესე ორწლიანი კონტრაქტები აქვს სამივე წამოღებული მაგ საერთო ჯამში შეადგენს 190,000 ტონას 2 წლის განმავლობაში ესე იგი ეს ახლა რო გადავიყვანოთ ჩვენ დავუშვათ ეროვნულ ვალუტაში სადღაც 400 მილიონი ლარის საქონელი უნდა გადამეზიდა. აქედან ესე იგი გამიუქვა
მოიქმნა ხელშეკრულება და გააუქმეს ჩემთან კონტრაქტი 100,000 ტონაზე და არ სურს იმ კომპანიას უკვე ჩემთან ითანამშრომლობს. მე ამის თაობაზე მინდა შევიტანო, რომ მე, რომელსაც მქონდა კონტრაქტი და აბსოლუტურად ყველანაირი საბუთი იმით, რომ შემესრულებია ეს კონტრაქტი და მომეხთინა, ესე იგი, განმეხორციელებია ჩემი საქმიანობა, დამბლოკა და მე ამის თაობაზე უნდა შევიტანო აუცილებლად სარჩელი და მეორე სარჩელი კიდე ეხლა რომ მეორე კომპანიას, რომელსაც არაა გაუქმებული, იმაზე უნდა შევიტანო, რომ მომცეს საშუალება გადაზიდვის. მე მგონი თქვენ შემთხვევაში რა აზარალდია საუბარი და დავასრულოთ. ჩვენ უკვე საქართველოს რკინიგზას მივმართეთ წერილობით, სადაც ვასაბუთებთ ყველა იმ გარემოებას, რა გარემოებებმაც გამოიწვია ჩვენი კომპანიისთვის ზიანის მიყენება და ვითხოვთ მათგან უკვე ხელშეკრულებით განსაზღვრული სანქციის პუნქტის მიხედვით ვითხოვთ მათგან 100,000 ლარზე მეც რომელიც ზიანით ჩვენ მოგვადგა. თუმცა აქ არ არის ლაპარაკი მიუღებელ სარგებელზე და ყველა იმ ზიანზე, რომელიც ჩვენ კომპანიას მოადგა რკინიგზის მეშვეობით, აუცილებლად სასამართლოში გავიმარჯვებთ და ვაიძულებთ საქართველოს რკინიგზას, რომ გადაზიდოს ტვირთი ერთის მხრივ სომხეთის დერეფანზე და ასევე რა თქმა უნდა იმ ზიანსაც აუცილებლად მოვხოთ საქართველოს. ჩვენ კი აუცილებლად მივატენოთ აი ამ ყველაფერს თვალს ვეცდებით თქვენი აზრის და საქართველოს რკინიგზის აზრის საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელობას დაუჯდეთ და სახელზე ავაფაროთ ეს დოკუმენტები, იმიტომ რომ ისინი არიან მატყუარი. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და არიან თუ არა ისინი მატყუარები, ამას ალბათ სასამართლო დაადგეს. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. ჩვენი სტუმრები იყვნენ დავითი და კომპანიის დამფუძნებელი ბატონი დავით დოლიძე და ლაშა ფარულავა Crossline Logistics-ის ხელმძღვანელი. მათ კი ესაუბრებოდა სალომე მეცხვარიშვილი, რომელიც მიყვება ამ თემას და გააგრძელებს. მე ვერ გამოვდგები სახელმწიფო კომპანია საქართველოს რკინიგზის მრჩევლად საბედნიეროდ, თუმცა თავარი რაც ალბათ უნდა გააკეთონ, ისინი უნდა დაждდნენ ბიზნესთან, ამ ორ კონკრეტულ კომპანიასთან და უნდა ისაუბრონ იმ პრობლემებზე, ვიდრე და როგორც ჩანს, რომ ბატონი დოლიძე და ბატონი ფარულავაც უკვე მზადებიან საკმაოდ მძიმე სასამართლო პროცესისთვის იმ მიუღებელი შემოსავლის თემაზე, რაც საქართველოს რკინიგზასთან არასწორი, მე ვიტყოდი იგნორირებული კომუნიკაციის ფონზე დადგა. ეს შედეგი მძიმეა და ეს შედეგი გვაფიქრებინებს, რომ ის სიტუაცია, რაც საქართველოს რკინიგზაში ჯერ კიდევ პრეზიდენტ სააკაშვილის მმართველობის პერიოდში იყო, მრავალი ოფიციალური თუ არაოფიციალური ხელდასმით, სამწუხაროდ ამ პოზიციიდან გამომდინარე კვლავ გრძელდება. იმედია კიდევ მეტ სხვა განმარტებებს მოვისმენთ საქართველოს რკინიგზისგან. მე ვადასტურებ, რომ ეს ეთერი საქართველოს რკინიგზისთვის იყო, არის და ყოველთვის იქნება ღია ნებისმიერი მათი არგუმენტის თუ სხვა თემის წარმოსაჩენად. მადლობა სტუმრებს, ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, სტუმრებს გავასილებთ და სულ მალე რამდენიმე წუთში, ხანმოკლე რეკლამის შემდეგ დაგველოდეთ საქმიანი დილაში საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ყოზანაძე ისაუბრებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ახლა საქართველოში ბიზნესის კეთება შეერთებულ შტატებსა და ბრიტანეთზე მარტივია. Doing Business 2019-ის კვლევას გამოცემა Bloomberg-ი ამ სათაურით გამოეხმაურა და სტატიაში ვრცლად განმარტა, რომ საქართველოში ბიზნესის კეთება უფრო მარტივია ვიდრე სხვა ქვეყნებში. მე-6 ადგილზე ვართ ამ რეიტინგის მიხედვით. ეს ერთი ამბავია და ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა გასული კვირის ბოლოს კიდევ ერთი განსახილველი თემა ერთგვარი დაპირება გახდა, რომელიც მეორე ტურამდე მთავრობის ხდომის პარასკევის ხდომაზე მოვისმინეთ და რომლის მიხედვითაც მომავალი წლის ბიუჯეტში მცირე კორექტირება უნდა შევიდეს და თანხები ოდნავ სხვაგვარად გადანაწილდეს. მოკლედ ჯამში ძალიან ბევრი თემა დაგვიგროვდა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან სასაუბროდ. მე შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ყოველთვის მოხარული ვარ, რომ მხოლოდ უმასპინძლ ირაკლი კოვზანაძეს, არამედ მოხარული ვარ, რომ მისი კომუნიკაცია ბიზნეს მედიასთან და ზოგადად მედიასთან არის წყობრი, მუდმივი და ამისთვის მადლობელი ვარ. ირაკლი კოვზანაძე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე საქმიანი დილის სტუდიაში. დილამშვიდობის, ბატონ ირაკლი, ბედნიერ დღეს გისურვებთ და მადლობთ, რომ იწყებთ დილას ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის, გიორგი, მოგესალმებით, მეც მიხარია თქვენთან მოსვლა, იმიტომ რომ თქვენი გადაცემა ერთ-ერთი ყველაზე მაღალკვალიფიციურია და თქვენი ჟურნალისტები, რომლებიც პარლამენტთან მუშაობენ, იმდენად მაღალკვალიფიციურია, რომ ჩვენ ერთმანეთს ხანდახან მგონია, რომ ჟესტიკულაციითაც გიუგებთ. და ისინი ყოველდღიურად პროგრესს განიცდიან ჩვენ სფეროში, ფინანსებში და ეკონომიკაში და მეც და ჩვენი კოლეგებიც ამას გრძნობთ ყოველდღიურად. კოლეგის ხსენებაზე ზუსტად 10 დღის წინ თქვენმა კოლეგამ, ბატონმა რომან კაკულიამ მადლობა ასეთ შეფასებისთვის, ბატონ ირაკლი, ზუსტად ესე დაიწყო და რა მეამადა. აქ რომ მოვდივარო, რაღაც საერთოდ არ მეუცხოვება გარემო, იმიტომ რომ გონიაო, რომ რაღაც შინაურებში ვზივარო, თანამშრომლებში ვზივარო, იმდენად სულ უყურებო თქვენ გადაცემას. მადლობა ყველა შემთხვევაში. ცხადია ვსაუბრობთ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან, ბატონ ირაკლი, ვსაუბრობთ კომიტეტის ფარგლებში, სასაუბრო მართლაც ბევრია, მაგრამ ჩვენ ვერ ავწდებით უმთავრეს ამ კომიტეტის თავმჯდომარის შეფასებას მთავრობის ეკონომიკური ბლოკის საქმიანობისა. მე მაინტერესებს ირაკლი კოვზანაძის დამოკიდებულება, სად არის ხარვეზები და სად არის მიღწევები. ჯერ ანგარიში არც ერთი ახალი მინისტრისგან, ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებისგან პარლამენტს არ მოусმენია, მიუხედავად იმისა, რომ 100 დღეზე მეტია ისინი ფაქტობრივად რაც საკუთარ თანამდებობებს იკავებენ. ვიდრე მათ ანგარიშებს მოვისმენთ. შეფასება შენ უნდა გააკეთოს საერთაშორისო სტანდარტებით მედია. თუმცა პარლამენტიც არის ერთ-ერთი ამ შემთხვევაში მაკონტროლებული. ვიდრე ჩვენ მათ კითხვებს დავუსვამთ, ან თქვენ მოისმენთ ანგარიშს, გიორგის კითხვას გავაგრძელებ, თქვენ როგორ აფასებთ და დაინახეთ თუ არა ის რეფორმები, რომელიც ფაქტობრივად ამ მთავრობის პატარა მთავრობის უკვე დამტკიცების შემდეგ იყო მოლოდინი პარლამენტის მხრიდან. მოდი ასე შევხედოთ ამ საკითხს. მე ჩემი კომპეტენციის ფარგლებში ვისთან მაქვს საქმე, მე მაქვს რამოდენიმე სტრუქტურასთან პირდაპირ უშუალო შეხება და მათი ზედამხედველი ვარ. ჩემ სფეროში არის რამოდენიმე სახელმწიფო სტრუქტურა, ეს არის ფინანსთა სამინისტრო, ფინანსთა მინისტრი, ეს არის ეროვნული ბანკის და ასევე სახელმწიფო აუდიტის სამსახური. ეს სამი სტრუქტურა და მასთან დაკავშირებული ორგანიზაციები, რომელსაც ჩვენ კურირებთ. და აქედან გამომდინარე, ნაწილობრივ ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც პირდაპირ უშუალო კონტროლის ქვეშ არის დარგობრივ ეკონომიკის სამინისტროში, მაგრამ უშუალოდ ჩვენ სფეროშია ფინანსური ბლოკი. აქედან გამომდინარე, შემიძლია გითხრათ, სად არის მიღწევები და სად არის ასე ვთქვათ პრობლემები. პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ მიღწევად უნდა ჩაითვალოს, ეს არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, რომელიც ჩვენ ქვეყანაში გვაქვს და ეს რეალობა არის. და მე ვფიქრობ, ნებისმიერი ქვეყნისთვის საფუძველს წარმოადგენს წესრიგის. მეორე, ასევე მე ვფიქრობ, ფინანსური სტაბილურობა, რომელიც ქვეყანაში გვაქვს და უმნიშვნელოვანესია და ბოლო წლებში ფინანსურ ბაზრებზე ყოველთვის რყევები იყო, მაგრამ ჩვენ ეს არ გქონია. ეს არის ეკონომიკური ზრდა. ასე მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი იყოს ეკონომიკური ზრდა, მაგრამ სტაბილურად ჩვენ 4.5%-იანი ზრდა გვაქვს, ასე გეგმავთ, მაგრამ დაახლოებით 5%-იან ზრდაზე გავდივართ. წელსაც მაგალითად ბიუჯეტ, სახელმწიფო ბიუჯეტი ჩვენ 2018 წელს სახელმწიფო ბიუჯეტზე გვაქვს საუბარი და გეგმილი გვაქვს 4.5%-იანი ზრდა, მაგრამ 9 თვის შესრულება გვაქვს ახლა პარლამენტში მიღებული და 4.9%-იანი ზრდა გვაქვს. ეხლა რამდენად აისახება ეს მოსახლეობა
კითხებაზე ამას მე მომდენო თქვენ თუ კითხებს დამისვათ იქ ნახავთ, მაგრამ რეალურად 4.13%-იანს დაგვაქვს. მეორე შემდეგი სადაც მე მიღწევას ხედავდი მე პროფესიულად მინდა გითხრათ, ეს არის ფისკალური და საბიუჯეტო დისციპლინა. რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს და ამას აღნიშნავს ნებისმიერი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი და პირველ რიგში სავალუტო ფონდი, რომელიც ყველა თავის მის ანგარიში, რომელიც ახლა თუნდაც სავალუტო ფონდის მისია იყო და რომელმაც აღადგინა შეხვედრები საპარლამენტში და ეს ყოველი მისიის ჩამოსვლის დროს ჩვენთან შეხვედრას აკეთებს, ამას აღნიშნავს, ხაზს უსვამს. ეს არის მე ვფიქრობ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და შემდეგი საკითხი. ტრადიციული პრობლემა ამ ქვეყნისთვის ეს არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. მემკვიდრეობითი პრობლემა დამოუკიდებელი საქართველოს შექმნიდან დღემდე, ხო? ჩვენ მქონდა და გვაქვს და დღესაც გვაქვს 12% და 8%-მდე ჩამოვედით. შემცირდა დაახლოებით შარშან თუ მე არ მეშლება 530 მილიონი დოლარი შემცირდა და ამან მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა და ასე შემდეგ და ასევე როგორც თქვენ ახსენეთ ახლა doing business-ში წარმატება, ხო? დაუშვათ. ეს მნიშვნელოვანი მოვლენებია, რომელიც მე ვფიქრობ, რომ აი წარმატების კუთხით უნდა დასახელოთ პრობლემა. ინფლაცია გქონდა შარშან ახლა თუ თქვათ პრობლემების კუთხით წავალთ. მიღწევები ჩამოგითვალეთ ჩემს სფეროში, ფინანსურ სფეროში არ გადავდივარ სხვაგან. ინფლაცია იყო მაღალი შარშან, 6.9%-ზე იყო ინფლაცია, მიუხედავად იმისა, რომ დაგეგმილი დაბალი ჰქონდა, მაგრამ წლევანდელ წელს ტარგეტი ინფლაციის არის 3% და 2.6%-თან ვარ. შარშან კონკრეტული გარემოებები არსებობდა და წელს ეს გარემოებები ფაქტობრივად უკვე შარშანდელ ბაზას სტარტდება. შარშანდელ ბაზას სტარტდება, მართალი ბრძანდებით, ამიტომ ხარ თქვენ ჯგუფი კვალიფიციური და სხვა მკითხოს არ დასვამდა შარშანდელ ბაზასთან ვარდარებ და შარშანდელთან შედარებით ინფლაცია არის წელს მიზნობრიდან ახლოს მიზნობის ქვემოთ და ამას აკონტროლებს ცენტრალური ბანკი. აქედან გამომდინარე ის პროცესები, რომელიც ამ თვალსაზრისით არის, აი სად არის პრობლემა, სად გვინდა ჩვენ? სად გვინდა რომ უფრო მეტი წინსვლა გქონდეს ხო რეფორმებში? ანუ მაგალითად ვისურვებდი რომ იგივე საპენსიო რეფორმა, რომელიც ჩვენ მივიღეთ კანონი, ხო ჩვენ შეგვიძლია ბევრად ადრე გავიკეთებია. და საპენსიო კანონი რეფორმა დაგვეჩქარებია. დეპოზიტების დაზღვევა. თქვენ მოგეხსენებათ, აი თქვენ გუნდ შეიძლება ამასთან დაკავშირებით. მე მაგალითად ეს კანონი დაახლოებით მინდა რომ მქონოდა 10 წლის წინ. შარშან მივიღეთ. და ერთადერთი ბოლო ქვეყანა ვიყავით საქართველოს, ვინც დეპოზიტების დაზღვევასთან დაკავშირებით. შეგაწყვეტნებთ საპენსიოსთან დაკავშირებით მინდა გითხოთ. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით რომ იანვრიდან ამოქმედება იყო დაანონსებული არაერთი პროექტი, რომელიც საზოგადოებას გააცნობდა, ამ ნაწილის შეფასება როგორია თქვენ? კმაყოფილი ხართ იმით, რაც საზოგადოების ინფორმირების კუთხით კეთდება, თუნდაც ამ ნაწილში და იმით, რომ დღეს რიცხვები კონკრეტულად რამდენი სავალდებულო პენსიონერი გვეყოლებათ, რა რაოდენობის თანხაზე იქნება, ასე კონკრეტულად რომ ეს რიცხვები ჩვენ თქვენ თუ იცით სიამოვნებით მოვასწრებთ. მე მაგალითად ვფიქრობ, რომ იმ კუთხით ვამბობ, რომ საპენსიო რეფორმა ჩვენ ბევრად უფრო ადრე უნდა გავიკეთებინა, ვიდრე ვამბობთ. ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური რეფორმა, მაგრამ იმ თვალსაზრისით, რომ ამ საკითხს მოსახლეობამდე კიდევ უფრო მეტი დაყვანა, პოპულარიზაცია ჭირდება, ადამიანებს უფრო მეტად უნდა აუხსნათ, ჩართულობა მეტი უნდა იყოს, აქ არის აშკარად ამ თვალსაზრისით დეფიციტი არის ინფორმაციის მიწოდებით და ამ საკითხს ჭირდება უფრო მეტი პოპულარიზაცია, ეს ცალსახად არის. სოციალური საკითხები რახან მთავრობას შევეხეთ, ანუ ერთია რომ მართველი ძალის მიერ არის დეკლარირებული ეს სოციალური პრობლემები და სიღარიბე, მე მესმის თქვენი ჩართულობა, თქვენი პოზიციიდან გამომდინარე, მაგრამ მეორეს მხრივ როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფერთან ბრძოლა, რომელიც მთავარ გამოწვევად სახელდება მართველი ძალისა. ეხლა მე სწრაფი რეცეპტი ამისი რო არ არსებობს, სიღარიბე ეკონომისტები პრობლემა არის დასაკვირველი, ეხლა მთავარი საკითხი არის რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ეს ეკონომიკური ზრდა რაც არის და ამავე დროს მოვახდინოთ აი როგორც ამბობენ ეკონომიკის ინკლუზიური ზრდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ზრდა როგორმე მიტანილი იქნას თითოეულ ოჯახამდე, რომელიც საქართველოში არის. ამ მიმართულებით ჩემს სფეროში, ისევე ჩვენი მიმართულებით ახლა უბრუნდები იმ კომიტეტს, სადაც არის, ხო? ერთ-ერთი მთავარი საკითხი ჩვენ რომელიც გქონდა და რომელსაც ჩვენ ვიხილავთ და თქვენი გადაცემების კუთხითაც არის ამ ჭარბალიანობასთან დაკავშირებული საკითხი და ეროვნულ ბანკთან რეგულაციებთან დაკავშირებული საკითხი. ახლა საქართველოში ამას ეძახიან ჭარბალიანობას. ბატონო გიორგი, მაგრამ საერთაშორისო ტერმინოლოგიაში, იგივე სავალუტო ფონდი, ევრობანკი, სადაც მე მუშაობდი რაღაცა, აი ამ თემას უძახიან პასუხისმგებლიან დაკრედიტებას, ხო?
იმ დაკრედიტებამ და ეს ტერმინი გამოიყენება და ასე შემდეგ. თქვენ ხშირად უძღვნით ამ თემას გადაცემებს და ასე შემდეგ. ეხლა დაახლოებით 650,000 კაცი იყო თუ ქართველი თუ საქართველოს მოქალაქე შავსიაში საკრედიტო შავსიაში აქედან გამომდინარე, რომელთაც დაახლოებით შეზღუდული ჰქონდათ ცეცხლებთან წდომა და ასე შემდეგ, ხო. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი პრობლემა, რითაც დაუშვათ იგივე სიღარიბესთან ბრძოლასთან დაკავშირებით არის, ხო, ეს ერთ-ერთი მიმართულება, სადაც ჩემი კომპეტენცია არის ამ ჭარბვალიანობის თემის მოგვარება. უფრო ფართე მასშტაბით რო წავიდეთ, ეს არის დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა. ამას სჭირდება ინვესტიციების მოზიდვა, ინფრასტრუქტურული პროექტების უფრო სწრაფი განხორციელება და ასე შემდეგ. ამას თუ ბიუჯეტს მიუბრუნდებით ჩვენ ბოლოს, როდესაც ახალ 2019 წლის ბიუჯეტზე წავალთ, იქ ვისაუბრებთ. ეხლა თუ ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, ამ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში მინდა გითხრათ, რომ აქ ხედავ ერთ-ერთ თემას, სადაც ჩვენ შეიძლება შევამსუბუქოთ თვირთი ადამიანებზე და ამ მიმართულებით იმ რეგულაციებზე, რომელიც მაინც მის გამომწვევ მიზეზებზე მინდა ბატონო ირაკლი თქვენი აზრი. ანუ გავიგე ეს ტერმინოლოგია ჯამში აღრევიდან ყველაფრიდან გამომდინარე. ისიც გავიგე რომ თქვენ ამ პრობლემას სახავთ რომ რეალურად არის, მაგრამ რა არის მისი გამოწვევის მიზეზები? ამაზე ნაფიქრია და იმედია გარკვეული ანალიზიც გაკეთებული გაქვთ და თქვენი აზრი მაინტერესებს. მე ვფიქრობ ეს არის ისტორიული პრობლემები და არ არის მარტო ყოველდღიური. მე გითხარით ეს არის ჭარბვალიანობის გამომწვევი მიზეზი, პირველ რიგში ეს არის უმუშევრობა და შემოსავლების სიმწირე პირველ რიგში. მეორე საკითხი, რაც ამ მიმართულებით შემიძლია პირველ რიგში გავიხსენო, ეს არის უპასუხისმგებლო დაკრედიტება. ამ შემთხვევაში, როგორც გითხარით, პასუხისმგებლიანი დაკრედიტება აქვს. მე ვგულისხმობ საპროცენტო განაკვეთის დაშაშვების ზღვის არქონასაც. მათ შორის გასაკვირველია, ხა, ჩვენ მქონდა ის შემთხვევები, როდესაც ზღვარი ზემოთ იყო. კი ბატონო, ჩვენ ახლა შევზღუდეთ თქვენ იცით და ეს გამოჩამოვიტანეთ. იყო არასაბანკო საკრედიტაციების რეგულაციის არქონას საერთოდ და ამ მიმართულებით შარშან პარლამენტმა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი კანონი, რომელზეც თითქმის 7 თვის განმავლობაში მუშაობდით და ამ მიმართულებით ბევრი საკითხია, ფუნდამენტური საკითხია იქ ჩადებული, რა უნდა გააკეთოს ცენტრალურ ბანკად და ამ შემდეგ. ეხლა პასუხისმგებლობიდან დაკრედიტებას არ ვეხები, ზედამხედველობის ნაწილში გადმოვდივართ, რომ თქვენ თუ გახსოვთ, ჩვენ ეროვნულ ბანკს დაუბრუნეთ ფუნქცია ზედამხედველობის, ხო, ფორმალურად. იქ ერთ-ერთ საკითხად ჩავდებით, რომ ეროვნულ ბანკმა უნდა გააკეთოს ზედამხედველობა საფინანსო სექტორის არასაბანკო ნაწილში, ხო? იქ სადაც ზედამხედველობა საერთოდ არ იყო განხორციელებული. ეს ფუნქცია მივეცით ეროვნულ ბანკს, ეს არის დაწყებული. მათ შორის მოზიდვის ნაწილში, ხო? ფიზიკური პირები იზიდავდნენ სესხებს და დეპოზიტებსაც მათ შორის, იქ სადაც არ იყო და ამიტომ ათეულობით 1000 არ მინდა თქვა, შეიძლება 1000-ობით ადამიანი საქართველოს მოქალაქეს გაუბედურდა, იმიტომ რომ გააკეთეს მოზიდვა ზედამხედველობა. არ იყო და ეროვნულ ბანკს აქ ზედამხედველობა დაწყებული. თქვენ ამბობთ, რომ ეს არის გაღარიბების მიზეზი, მაგრამ ეს ადამიანები ხო იმიტომ მიმართავდნენ ამ გვარ სესხების აღების, თქვა სხვადასხვა სტრუქტურებს, ადამიანებს, კერძოებებს, რომ მათ ეს თანხა ჭირდებათ, იმიტომ რომ ღარიბები იყვნენ. ანუ აქამდე როგორ მივედით? ამიტომ გითხარით, რა ერთ-ერთი პირველი რაც მე დავასახელე, ეს არის უმუშევრობა და შემოსავლების სიმწირე. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პირობა, რაც არის აქ და მე ჩამოვთვალე მე სხვა საკითხები. და ამ თვალსაზრისით ასევე ერთ-ერთი საკითხი იყო აქ, რომ საბანკო სისტემაში კონცენტრაციის მაღალი დონე. აი რაც მე ჩამოვთვალე, რატომ სად არის თქვა ეს პრობლემები, აი ჩამოვთვალე და დაახლოებით დახასიათებად გაიგეთ. ტერმინოლოგია არ გიყვართ, მე ვცდილობ რომ თავი შევიკავო, თან პროფესიონალ ბანკით არ მაქვს საქმე, მაგრამ ჯამში ყველაფერი რაზე ვსაუბრობ, ბატონო ირაკლი, იყო სახელმწიფოს დისკრეცია, მათი გასაკეთებელი იყო, მეტი რეგულაცია, თქვა საჭიროების შემთხვევაში მეტი ზედამხედველობა. აი ეს უკვე მივადგე იმ ტერმინს, გაზულუქების პირობებში. მე არც ორ პროფიტზე და არაფერზე ამ წუთში არ ვეხები, მაგრამ თუ რაღაცაზე სახელმწიფოს ხელი იყო გასაკეთებელი, თქვენ ძალიან დიდი ცვლილებები და ბერკეტები სამცვლილებებიდან გამომდინარე მიეცით ერთი წლის წინ ეროვნულ ბანკს მათთან ერთად მუშაობისას. გულისხმობ, რომ პრეცედენტი ამ ტიპის და ამ მასშტაბის საკანონმდებლო ცვლილებებისა გაერთიანებულად ეროვნულ ბანკს თავს არ ყოფილა. ბევრი რამ მოგვარდა. პროცესიც დაიწყო. 67-მდე ჩამოვიდა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების სხვადასხვა
ორგანიზაციები საერთოდ გაუქმდნენ ამ შემთხვევაში. ეხლა მივადექით იმ ზღვარს, რომ პასუხისგებლიანი დაკრედიტების ლოზუნგით ჩვენაირ ადამიანებს შეიძლება შეეზღუდოს, მოდი მარტივ ენაზე ვიტყვი ჩვენ მომაყურებელმა გაიგოს განვითარების საშუალება. მე რატომ უნდა შემეზღუდოს ის, რაც შეიძლება ვთქვა დაბალშემოსავლიანს, იგივე 1000 ლარზე საუბრობდნენ და 1000 რაღაც. თქვენი აზრი მაინტერესებს ამ თემაზე. ამაზე კი პასუხებ და არ გამომრჩება არც ერთი დეტალი მაგნატულში. ოღონდ ერთ რამეს დავამატებ, იქ სადაც ჩვენ ფუნქცია მივეცეთ რომ მაგ ზედამხედველებს არ გამოგჭეთ, მე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იქ არაპროფილური აქტივების გატანა. აი მაგ დავიწყეთ ჩვენ და ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკიდან, სხვათა შორის იმ ბანკის სასარგებლო მათაც დაწყებული ჰქონდა. პარალელურად საქართველოს ბანკის დემერჯინგზეა საუბარი. ადრეც ჰქონდა დაწყებული, ჩვენი პროცესი დაემთხვა და ამ ბანკმა ეს გააკეთა, ლონდონის ბირჟაზეც მოხდა მისი გატანა, მისი ნაწილების გატანა და აი ამ კანონის დონეზეც ჩავდივით ჩვენ, რომ არაპროფილური აქტივები გატანილი იქნას, ასევე უმნიშვნელოვანესი საკითხი ჩავდივით ჩვენ იქ, რომ ადმინისტრატორებს ჩვენ არ გულისხმობთ მარტო სამეთვალყურეო საბჭოს და მენეჯმენტს, რომ იქაც გავაკეთეთ, რომ აი გახსოვთ თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, რომ ესეთი წინადადებებიც კი იყო, რომ ბანკში მიგვაქვს წინადადება და მე ეს წინადადება თითქოს არ არის განხილული, მაგრამ ეს ბიზნეს წინადადება გარკვეული პერიოდის შემდეგ ხედავთ, რომ ბანკის მენეჯმენტა მიითვისა და სადღაც წავიდა. ესეც კი ჩავდევით კანონის დონეზე, რომ მსგავსი რაღაცები არ და ამიტომ ბევრი ეს არის უმნიშვნელოვანესი პაკეტი, რომელიც ზედამხედველობის კუთხით განახორციელეთ და პარლამენტმა აი თითქმის 7 თვის განმავლობაში კომიტეტში ამაზე მუშაობდით და ეს განხორციელდა. ეხლა რაც თქვენ ბრძანეთ. მივადექით ამას, ხო როგორ უნდა მოხდეს? აი ჩემი ფუნქცია იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომ მსგავსი რაღაცა არ მოხდეს ამ ჯარვალიანობასთან, პასუხისმგებლიან დაკრედიტებასთან დაკავშირებით. ორი მომენტი უნდა გავაკეთოთ აქ. ვის შეუძლია რომ არეგულიროს ეს საკითხები? ეს რომ ჯარვალიანო პასუხისმგებლიანი დაკრედიტება განხორციელდეს ამ ქვეყანაში და ზედამხედველობა გაქვს. ერთადერთი სტრუქტურა არის საქართველოს ეროვნული ბანკი. ჩემი ფორმულა გახლავთ ასეთი. საქართველოს ეროვნული ბანკი არის დამოუკიდებელი სტრუქტურა, დამოუკიდებელი ინსტიტუცია. ეს არის გარანტირებული საქართველოს კონსტიტუციით ჩაწერილი და საქართველოს ორგანული კანონით ეროვნული ბანკის შესახებ. თქვენ ერთ-ერთ კოლეგას აქვს ესეც სიტყვა წერტილი. წერტილი, მართლა წერტილი. ხო, წერტილი. ეს წერტილი მას კოლეგის დამსახურებით. ლევან კობერიძე მაჩუქა წერტილი. ხო, წერტილი მე გამოვიყენებ პირველად, მაგრამ 2008 წელს სხვადასხვა სიტუაციებიდან გამოვიყენე. წერტილი. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეროვნულ ბანკმა არ უნდა გააკეთოს კონსულტაციები სხვადასხვა სტრუქტურებთან, ვისაც ეს ზედამხედველობა ეხება. აქ ორი აზრი არის. ეს არის ფორმულა. ის არის დამოუკიდებელი, ამ დამოუკიდებლობას თუ უფრთხილდებით პარლამენტში, უზრუნველყოფთ, მაგრამ ეროვნული ბანკი ამავე დროს ჩემი წარმოდგენით და ასე ვფიქრობ, როგორც მისი ზედამხედველი სტრუქტურა ვალდებულია, რომ კონსულტაციები გაეროს ყველა იმ სტრუქტურასთან, ყველა იმ მის ქვემდგომ სტრუქტურასთან, ვისაც ეს რეგულაცია ეხება. ეს არის ფორმულა. ეს ერთი. ამ ხნის განმავლობაში მე მქონდა გარკვეული სამედიაციური ფუნქციაც. მე შევხვდი კომერციული ყველა თქვენ შევხვდით მიკროსაფინანსოების გაერთიანება, სახალსაბანკო გაერთიანება, ყველასთან გონდა. აკრიფეთ ბატონო. ეხლა ვიგეტყვით, მოგახსენებთ. მანამდე ასევე ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელებს, სადაც მაღალ მენეჯმენტს, სადაც კომერციული ბანკების ხელმძღვანელები იყვნენ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების როგორც ძანეთ თქვენ ყველა ხელმძღვანელებს და ყველა მიკროსაფინანსო მიკროსაფინანსო ორგანიზაციის წარმომადგენელი იყო. ბოლოს იყო ასევე ახლად არჩეული საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელი და რაღაც. მათ ეს საკითხები აწუხებთ. და ასევე შეხება ასევე ბუნებრივია მუდმივ კომუნიკაციაში ვარ ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი ბატონ კობაგონეთას და ეხლა ის არის უშუალოდ ამ მიმართულების ხელმძღვანელი, მანამდე მურთაზ კი კორეა იყო ჩართული ამ პროცესში. მურთაზმა ეროვნული ბანკი ეხლა დატოვა და ეხლა სხვადასხვა პროცესში ვართ ახალი ვიცე-პრეზიდენტის არჩევის და ეხლა ბატონი კობა ხელმძღვანელობს ამას ამ მიმართულებით და ის მუდმივად ჩართულია პროცესში. ამ ადამიანებს, ამ ორგანიზაციებს ეს საკითხი აწუხებს. მე მინდა ბატონო გიორგი გითხრათ რა უნდა ფორმულად გამოვიყენოთ აქაც. პირველი ფიზიკური პირი იქნება თუ იურიდიული პირი თავის სესხს უნდა მოემსახუროს თავისი შემოსავლებით. ერთი.
უფრო მეტად უფრო უკეთესად რო გითხრათ, ყველა შესაძლებელი თავის ეს უნდა მომსახუროს თავისი შემოსავლებით, თავისი ლიკვიდური აქტივებით. და ეს არ უნდა იყოს ვალდებული, იძულებული არ უნდა გახდეს, რომ მაგალითისთვის ამ შესხის მომსახურებისთვის გაყიდოს თავისი საცხოვრებელი თქვა ან უკანასკნელი საცხოვრებელი. ეს არ უნდა იყოს. შესაძლებელი უნდა მომსახუროს თავისი შემოსავლებით. ამაზე უნდა შევთანხმდეთ. ამის იქით რა კოეფიციენტი იქნება, რა ნორმატივი იქნება, რომელ ციფრს ჩადებს, მე ამაზე ვფიქრობ, ეს არის ის კოეფიციენტები, ის ნორმატივი, რომელსაც ეროვნული ბანკი უნდა განსაზღვროს, მაგრამ აქ ასეთ შემთხვევაში ეროვნული ბანკმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ის ხედვები, რომელიც აქვს ბიზნესს, მაგრამ ამავე დროს საფინანსო დაწესებულებებს, რომელიც არის იქ და ზუსტად ამის გამო ეროვნულ ბანკმა გადადო 2 კვირით ის და რისთვისაც მოითხოვა ეს ვადა და აქედან გამომდინარე იყო რომ ბატონმა კოლაგონეტაძე უпроსტად ეროვნულ ბანკმა განსადება გააკეთა რომ 2 კვირით გადაავადა ეს პროცესი და ამ ხნის განმავლობაში მე ვფიქრობ მოძებნილი იქნება ეს კონსენსუსი რაზედაც ეს რეგულაცია ეს კოეფიციენტები იქნება დადგენილი და ამ ხნის განმავლობაში ეს კონსულტაციები გაგრძელდება თვითონ ეროვნული ბანკიც ამ პროცესს გრძნობს სენსიტიურია ამ ტერმინს შეგვიძლია გამოვიყენოთ ხშირად იყენებენ ქართული სიტყვანი და შემოსავლების დადასტურების ნაწილი თუ კი იქნებოდა ძალაში მეორეს მხრივ ბანკებს ისეც არ შეუძლიათ შემოსავლების დადასტურების გარშე შესხის გაცემა მათთვის ასევე რისკის გათვლა არის ერთ-ერთ დღეს სანამ ეს რეგულაცია მოქმედება მათ კისერზე მათ უნდა დათვალონ რისკი ვისთან შეიძლება რა მოცულობის ესხი გაიცეს ფაქტობრივად ამ კოეფიციენტების დადგენით ეროვნული ბანკი ბანკს ამ შესაძლებლობას ცალკეულ საფინანსო ინსტიტუტებს ამ შესაძლებლობას სრულად უქმებს და თვითონ ამბობს რომ აი ამის იქით ვერ წახოთ ბანკებს რატომ არის ესეთი უნდობლობა საფინანსო ინსტიტუტების მიმართ რომ მათ თავად განსაზღვრონ ვის შეუძლია და რამდენი შეუძლიათ ესხს მოემსახურონ ცითრა აქ არის რამდენიმე საკითხი არის თუ კი შედადასტურებული შემოსავლები არის უკვე ძალაში შემოსავლების ესხის გაცემა თქვენ კითხავს როგორ სვამთ ისე დადასტურებული აქვს შემოსავლები კი ანუ ეს ნაწილი ხომ უკვე ძალაში არის ეროვნულ ბანკს ამასთან დაკავშირებით განკარგულება უკვე გამოცემული აქვს რომ დადასტურებას ან შემოსავლების დადასტურების გარშე ესხის გაცემასთან დაკავშირებით უკვე ბანკს მე ვფიქრობ საკითხი დგას ესეთნაირად რა როდესაც ფიზიკურ პირს 1000 ლარი აქვს შემოსავალი რა რაოდენობის თანხა იქნეს მიმართული ესხის დასაფარად რა ბანკანებით არ დარეგდეს ხელფასი ის კრედიტები როგორც ესე იყო 200 ლარი იქნეს მიმართული ესხის დასაფარად თუ 400 ლარი და ასე შემდეგ. აი ამ კოეფიციენტებს ბატონო ირაკლი ორი თემა დამჭა ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით და სახელმწიფო ბიუჯეტზე მიიღეთ თუ არა დასტური ეროვნული ბანკის აღმასრულებელ დირექტორთან დაკავშირებით, როცა თქვენ გამოითხოვეთ დოკუმენტაცია ეროვნული ბანკისგან და თქვენ ახსენეთ ახალი ვიცე-პრეზიდენტის არჩევა, აქაც ტონალობა იყო თქვენი განსხვავებული კრიტერიუმები მკაცრი იქნებაო რა. ბუნებრივია მივიღეთ მონაცემები და კანონის ფარგლებში მათ ჩატარებული აქვს კიდე რაღაც დამატებითი კითხვები გაგვიჩნდა და კითხვები მივართეთ ბუნებრივია და მოგცემენ პასუხებს მაგრამ ბუნებრივია გამოგვიგზავნეს აქ ორი აზრი არა თუმცა აღმასრულებელი დირექტორი როგორც მე მაშინ ვაღნიშნე ეს არ არის ჩემი კომპეტენცია მაგრამ ბუნებრივია ავტომატურად გამოგვიგზავნეს და არის რაც შეეხება ახალ ვიცე-პრეზიდენტს ეს არის პროცესი რომელიც გაწერილია კანონში და აქ პარლამენტი არის სრული უფლებამოსილი ინფორმაციები და მოგაწოდოთ პირველად თქვენთან გავაჟღერებთ უგნებავთ ხო კანდიდატურა არის შემოტანილი პარლამენტში ეს არის საქართველოს პრეზიდენტმა წარმოადგინა კანდიდატურა ეს არის პაპუნა ლეჟავა პაპუნა ლეჟავას კანდიდატურა წინა კვირაში შემოვიდა უბრალოდ პარასკევს შემოიტანა და მისი განხილვის პროცესი შეიძლება დაიწყოს ამ პროცესში ვიქნებით ბიუჯეტის ნაწილზე გადავიდეთ დღეს ელოდება საკანონმდებლო ორგანო უკვე მეორე ვარიანტს ბიუჯეტისა რომელიც 2019 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტი იქნება რაც ცვლილებებს ელოდებით თუ გაქვთ წინასწარ რაიმე ინფორმაცია რომ მთავრობის ხდომაზე რაღაც სიახლეები მოვისმინეთ 2019 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით ეს არის ბოლო ვადა წარმოდგენა ის გადამუშავებული ვერსიის 5 ნოემბერი და პარლამენტს აქვს ვალდებულება 14 ნოემბრამდე სესიაზე განიხილოს. ჩვენ პირველი ნაწილი დავასრულეთ საკომიტეტოები, მაგრამ ახლა სესიაზე გვაქვს. მინდა გითხრათ ესეთი რამ, ჩემი ინფორმაციით რაც ამაქვს ფინანსის სამინისტროსთან მიღებული და დოკუმენტს ნახავ, ასიგნებები ხარჯვითი ნაწილი პრაქტიკულად გაეზარდა 13 მილიარდამდე.
აი თითქმის ესე 13 მილიარდამდე ესე გადამუშავებულ ვერსიას დაემატა კიდე 270 მილიონი და 12 მილიარდ 997 მილიონი არის ხარჯი. ან შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2019 წლის ბიუჯეტი 13 მილიარდიანი. 3 მილიონი დაგვდება. 3 მილიონი. 3 მილიონი დაგვდება. მანდაცვის პროგრამაზე არამეს წელს ესე 12 მილიარდ 997 მილიონი არის ხარჯითი ნაწილი დოკუმენტს ნახავ, მაგრამ ნუ რაც ინფორმაციები მაქვს 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტთან შედარებით პროცესი რომელიც ახლა მიდის 540 მილიონი თქვენ შეგიძლიათ თქვათ არის გაზრდილი ხარჯი, თუ 9 მილიარდზე მეტით არის. სახელმწიფო 2019 წელს დახარჯავს 538 მილიონი ლარით მეც, ვიდრე ხარჯავს 2018 წელს. ამ ხარჯებზეც კითხავთ ავცეთ, რომ რამდენად შეძლებს დავხარჯოთ ის, რაც გათვლილი იყო ინფრასტრუქტურის ნაწილზე იყო საუბარი, ოპტიმისტურად დაიგეგმაო და შესაბამისად ათვისება შეიძლება გაჭირდეს და გადავიდეს 2019 წლის ნაწილზე, მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ, მე მითხრა სოციალურ მიმართულებაზე კითხოთ, რომელიც თავრობისგან იქნა დაანონსებული, ჯამში რა თანხების მობილიზება დაჭირდება ბიუჯეტს იმ სიახლეებზე, რომელიც ავიცარ გენკოსგან მოვისმინეთ. ჩვენ ეს ეხება არასრულწლოვანებისათვის დამატებით თანხის დამატებას 50 ლარამდე ან 5 ჯერ გაზრდას და კიდევ ახალი პროგრამა, რომელიც გულისხმობს სოციალურად აუცილებლობის მუშაობის შემთხვევაში მათთვის სოციალური დახმარების შენარჩუნებას. ეს თუ არის ამის გაწერა აუცილებლად რამდენადაც მე კიდევ ერთხელ მე დაგითხრა დოკუმენტს მე ნახავ დღეს ბოლომდე, იმიტომ რომ ბიურო იქნება დღეს სამსაათზე რაღაცა რაც ინფორმაცია მე მაქვს კომიტეტი, იმიტომ რომ ფინანსის სამინისტროსთან მუდმივ კონტაქტში ვარ და ჩვენ არა კარგი კონტაქტი 70 მილიონი დამატებით დაჭირდება ამ თანხას, რაც გამოცხადა, თუ მე არ მეშნება 79 მილიონ 500.000, ესა 70 მილიონი ჩვენ ვთქვათ. აქ არის საუბარი, აი ეს 50 ლარი, რაც ამ კატეგორიის ბავშვებისთვის არის გათვალისწინებული, ეს პრემიერ-მინისტრს განაცხადა მის გამოსვლაში და აი ამ ტიპის ოჯახებისთვის არის გათვალისწინებული. თუ მე არ მეშლება დაახლოებით ეს არის 154.000 ბავშვი. თუ მე არ მეშლება ეს ციფრი და 70 მილიონი ლარი არის გათვალისწინებული აი ამ თანხებში, რომელიც მე ჩამოთვალე ახლა 270 მილიონი ლარი არის დამატებით პირველი ვერსიიდან განსხვავებით, ხო? ანუ როგორც გითხარით 538 მილიონით არის 2019 ბიუჯეტი ხარჯვა ასიგნებები 2018-ისგან განსხვავებით, პირველად ვერსიაში არის 270 მილიონი და მათ შორის 70 მილიონით არის აი ეს თანხა, რაც თქვენ ძანეთ დღეს. ის ინფორმაცია, რაც თქვენ გაქვთ, ვიდრე წაიკითხავთ გადამუშავებულ ვარიანტს, 2019 წლის ბიუჯეტი ოპტიმისტურად არის დაგეგმილი და შესაბამისად მინდა რომ გამოვეხმაურო 2018-ის ნაწილსაც. აი, როდესაც საუბრობენ, რომ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ათვისება, იმიტომ ვერ მოხერხდა, რომ ოპტიმისტური იყო ხარჯვის ნაწილში. ანუ აქაც შეიძლება ეს პრობლემები დადგეს თქვენი გადმოსახედიდან მაინც. ეხლა 2019 წელი ნახავთ როგორ იქნება რა პირველ კვარტალს და რაღაცა. ნუ ეხლა 2018 წელი ჯერ არ დასრულებულა. თუ მამას მეკითხებით ზუსტად რო გავიგო კითხვა. ეხლა ოპტიმისტურს რასაც გულისხმობ, ეხლა ვეაკიხსნით. მე მაგალითად შემიძლია უფრო ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ შეიძლება ჩვენ 4.5%-ით დიდ კი არ დავამთავროთ, შეიძლება უფრო მეტით დავამთავროთ. 2000 ანუ ის ჩამორჩენილად აქვს ამორთვეში სრულად ან რაც ჩამორჩენ ხარჯვას მეკითხები ხარჯვის ნაწილში თუ მეკითხებით არ მგონია ჩვენ აი 10 თვის მე უფრო ორ ნაწილად გავყოფთი თქვენ კითხვას როგორც საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე 10 თვის შესრულებას მიუხედავად იმისა რომ 9 თვის შესრულება აქვს ბიუჯეტი 10 თვის შესრულება შემოსავლების ნაწილში 240 მილიონით მეტი გვაქვს მიღებული ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილში 9 თვეში მქონდა 280 მილიონი მქონდა 280 მილიონით მეტი მიღებული ბიუჯეტში და 10 თვეში არის 240 მილიონით მეტი მიღებული ბიუჯეტს აქვს პროფიციტი არ მინდა ვეხმარო, მაგრამ ასეთია ნამდვილად 10 თვეში არის 240 მილიონით მეტი მიღებული ბიუჯეტში და დაგეგმილი ჰქონდა. რაც შეეხება ხარჯვას, ხარჯვაში გვაქვს ჩამორჩენა. ხარჯვაში არის ჩამორჩენა, მაგრამ ნუ ეხლა ის რომ ნახავთ ხარჯვის ნაწილში იყო განცხადებები რაღაცა პრობლემა შეიძლება შეექმნას, ზვავი შეიძლება იყოს და რაღაცა ისეთი, ამ თვალსაჩინო ეს პრობლემა არ იქნება, რაც არ დაგჭირდება ჩვენ ხარჯვასთან დაკავშირებით, გადავიტანთ მომდევნო წელს. არც იმას გამოვრიცხავ, რომ ბიუჯეტში დაგჭირდეს კორექტირება
ბიუჯეტში დაგჭირდა ცვლილებების შეტანა 2018 წელს სახელმწიფო ბიუჯეტზე ვარ ჩვენ პასუხისმგებელი დაგჭირდა ცვლილებების შეტანა ასეთ ფინანსის მეთქვა რომ არ იქნებოდა ცვლილებები 2 კვირის წინ დაახლოებით მე შემიძლია გითხრათ რომ ესე იგი არ გამოვიცავთ იმიტომ რომ ჩვენ ცვლილებები გქონდა მეორე წელი კომიტეტის თავმჯდომარე ვარ და ცვლილებები იყო 2017-16 წლის ბიუჯეტშიც და ასევე იყო ცვლილებები 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში არ გამოვიცხავ 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში აი ამ თვალსაზრისით ცვლილებები დაგჭირდეს მაგრამ ეს ცვლილებები ერთი უბრალოდ ესეც მინდა დავამატო ვერ მოხდება სანამ საარჩევნო პროცესი არ დასრულდება ჩვენ ეს აკრძალული გვაქვს საბიუჯეტო კოდექსით და თუ მე არ მეშლება კონსტიტუციით და სანამ საარჩევნო პროცესი არ დასრულდება, მანამდე ცვლილებები არ გასულდება. მაგრამ შეიძლება ცვლილებები განხორციელდეს, რა თანხებიც იქნება საჭირო ინფრასტრუქტურული პროექტების დასრულება, ის თანხები იქნება მიმართული მათთვის, რაც არ დაგჭირდა გადავა მომავალ წელს და შეიძლება პირველ კვარტალში დასრულდეს. ეს არის და ეს ამ პროცესი. შევიპირე ბატონ ირაკლი კოზანაძეს რომ ბიუჯეტის მიღებისთანავე და ეს საარჩევნო დეკადა რო გადაგორდება, დეკადა როგორ საარჩევნოდან გამომდინარე, კიდევ ერთხელ შევხვდებით და ვისაუბრებთ 2019 წლის ბიუჯეტზე. არა პრობლემა ამ თვალსაზრისით არის. მადლობა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოზანაძე გსტუმრობდა. ჩვენ სულ მოკლე რეკლამის შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით შემდეგი თემებით და სტუმრებით. დღეს 5 ნოემბერია, ჯერ ერთ ზამთრის კურორტებზე გახსნილა სეზონი ოფიციალურად და ზაფხულის აქტიური სეზონის დიდი ხანია დასრულდა, თუმცა შემოდგომაზე ნამდვილად არ ვჩივით სტუმრიანობას და ტურიზმის სექტორის სიახლეებს ისედაც არ გვაკლებს. თბილისი ტურიზმის და მასპინძლობის მესამე კონფერენციისთვის Welcome to Georgia ემზადება. ტურიზმის ეროვნული დაჯილდოება დეკემბერში შედგება და დღეს უკვე ნომინანტებიც შეგვიძლია წარგიდგინოთ და ამაში ჩვენი სტუმრები დაგვეხმარებიან მათთან საუბარში მაყურებლებისათვის თარგმანში კი კლავ გოგა ასკურავა და მისი ცენტრი გვეხმარება. მადლობა მათ. ჩვენი სტუმრები კი არიან გიორგი ჩოგოვაძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის თავმჯდომარე, მადლობა მას მობრძანებისთვის და მიხარია რომ შემოგვიერთდნენ ზურაბ მასურაშვილი, საქართველოს ბანკის საცალო ბიზნესის საბანკო მომსახურების დეპარტამენტის დირექტორი და მარინა ჩაიკა, რომელიც სწორედ Welcome to Georgia, ანუ ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების თანადამფუძნებელი და მმართველი პარტნიორია. Always pleasure hosting you in our show. რაც კარგად ამოიქოქა, ხო, ჯამში გულისმოფ ეს თემა, Welcome to Georgia, იმიტომ რომ ემატებიან პარტნიორები ძალიან მსხვილებით და უკვე ისეთი გახდა. არც თქვენ აკლებთ ყურადღებას წლების განმავლობაში, ბატონ გიორგი. შეგვიძლია თანამად თქვა, რომ ტურიზმიც კარგად ამოიქოქა და მათ შორის დაჯილდოება. ხვალინდელ დღეს ველოდებით თქვენგან, მაგრამ ამაზე ხვალ. დღესაც არ გაგაწმილებთ. ძანეთ. რაც შეეხება დაჯილდოებას, ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია უკვე მეოთხე წელია, ანუ მეოთხე წელია ტარდება და ჩვენ თავიდანვე მხარდაჭერები ვიყავით ამ პროექტის და მიზეზი არის მარტივი. ჩვენ ტურიზმის განვითარებას ამ სახელმწიფოში ვახერხებთ და ვაკეთებთ კერძო სექტორთან ერთად და ეს პროექტი თავიდან და ბოლომდე მიძღვნილია იმისათვის, რომ დავაფასოთ კერძო სექტორის როლი, მეტი სტიმული გავუჩინოთ მათ და რაღაცა ფორმით მადლობაც უთხრათ ტურიზმის განვითარებაში და ზოგადად ჩვენი ქვეყნის განვითარებაში შეტანილი უდიდესი წვლილისათვის. მე მაინც მინდა საქართველოს ბანკის მომენტი ვიდრე გიორგის დაუბრუნდების სხვა კითხვებით წამოვწიო ზურა თქვენი ჩართულობა საკმაოდ აქტიური ამ ყველაფერში თემის წამოწევისა უკავშირდება მე როგორც ვხვდები ლოგიკა ძალიან მარტივი მისახვედრია საქართველოს ბანკის დამოკიდებულება მთლიანად ინდუსტრიის მიმართ მაგრამ თვითონ ღონისძიება პარტნიორები ორგანიზატორები ეს ყველაფერი ჯაჭვი ეს ფაზლი რო დავალაგოთ როგორ გახდა თქვენთვის მნიშვნელოვანი და ძვირფასი ჩვენ მესამე წელია უკვე თანამშრომლობთ ეს მნიშვნელოვანი ღონისძიებაა ძალიან იმიტომ რომ როგორც გიორგი თქვა ეს ძალიან მზარდი სექტორი არის და ჩვენ როგორც ბანკიც დაინტერესებული ვართ დავეხმაროთ ასე ვთქვათ ამ ტურისტულ ობიექტებს რომ განვითარდნენ და ჩვენ მარინასთან ერთად დიდი ხანია უკვე თანამშრომლობთ ამ წელს ჩვენ ვართ თანაორგანიზატორები უკვე ამ ღონისძიების და იმედი მაქვს რომ ეს კიდევ უფრო მეტი პოპულარობა ექნება ამ პროექტს ზოგადად და უფრო მეტად განვითარდება მომავალ წლებში რაც უკვე დინამიკაში ნამდვილად ჩანს რა. თქვენ
თქვენი სტატუსის ცვლილებამ გარკვეულწილად შეგდაგვანახა რა და როგორი არის დამოკიდებულება და როგორი იყო ზრდა, მაგრამ მაინც მინდა ამ სამწლიანი თანამშრომლობის გადმოსახედიდან რაც ცვლილება განიცადა და რამდენად გახდა იგივე სხვა კერძო სექტორის წარმომადგენლობა აქტიური. თქვენი შეფასებით რა მოხდა ამ 3 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით, თუ კი ერთ ფესტივალს განვიხილავთ? ამ 3 წლის განმავლობაში მოხდა ნამდვილად ის, რომ უფრო მეტი ჩაერთო ამ ღონისძიებაში, სულ უფრო და უფრო იზრდება მათი მონაწილეობა და ეს არ არის თქვათ უფრო რაღაც წვრილი, ასე თქვათ ტურისტული ობიექტები, ეს არის საკმაოდ მსხვილი და ცნობილი ობიექტები, რომლებიც ასევე ცდილობენ წარმოაჩინონ თავისი ბიზნესი უკეთესად. ანუ ჩვენი მონაწილეობაც ამაში არის ის, რომ არ ვიცი, ზოგადად ეს ერთი კომპონენტი არ არის ბანკისთვის, რა ბანკისთვის არის ხელი შეუწყოს მთლიანად ქვეყანაში ტურიზმის განვითარებას. მადლობა ზურა. თუ შედარებით სტატისტიკისგან და ციფრებისგან ბანკი თავს იკავებს, მაგრამ ვიცით რომ ძალიან აგრესიულია კარგი გაგებით საქართველოს ბანკის ინტერესი ტურიზმის ინდუსტრიით. რაიმე ციფრებს დაგცინცლავთ ხვალამდე თუ ხვალაც უნდა გელოდოთ, მაგრამ დარჩით ჯობია ხა? შეგვიძლია დავჭეთ სიამოვნებით, თუმცა ვიტყვი იმას რომ ტურიზმის ძალიან დინამიური ზრდა ჩვენ ქვეყანაში გრძელდება. თუ ადამიანები გავანებივრეთ ჩვენი თანამოქალაქეები პოზიტიური ციფრებით, დღეს ცოტა სხვა ჭრილში დავანახებთ მოსახლეობა ჩვენ ციფრებს. თუ წლიური 17%-იანი მატება გვაქვს საერთაშორისო მოგზაურებში, იგივე პერიოდში საერთაშორისო შემოსავლებში ტურიზმიდან გვაქვს 28%-ზე მეტი მატება. შესაბამისად, არა მარტო იზრდება ტურისტული ნაკადები, არამედ მეტი გადახდისუნარიანი ტურისტი, უფრო მეტი ხარისხიანი ტურისტი შემოდის ჩვენ ქვეყანაში და ეს პირდაპირ აისახება ჩვენ ქვეყანაში შემოსავლებს. დიპლომატია. მაინც არ თქო, ხვალას უნდა რომ მოვიდეს. არა და ხვალ ტურიზმი მთავარი თემა იქნება. წინას არ ვიცი. ხვალის დაველოდეთ. He's quite positive about tomorrow's statistics. სტატისტიკას Maybe you have some information. იქნება თქვენ გაგაჩნიათ რაღაც ინფორმაცია სტატისტიკასთან. გიორგიევა აღნიშნა სტატისტიკა. I'm not talking about just statistics. არა მხოლოდ სტატისტიკაზეა საუბარი, ასევე საუბარობთ. იმაზე ჯერჯერობით ტრენდი არ გახდა, ეს ყოველივე გახდა ტრადიციის ნაწილი. Where do we stand right now? Bank of Georgia is გეოვართ ახლა საქართველოს ბანკმა ხაზი გაუსვა თქვენ პარტნიორობას, რომ ეს 3 წელია მიმდინარეობს. უზარმაზარი მხარდაჭერა გაგაჩნია თავრობისგან, პირადად ბატონი თავრობის ბატონ ჩოგოვაძისგან, მისი სააგენტოსგან და დღეს რა სიტუაციაში იმყოფებით და რა გამოწვევები გაგაჩნია ჩვენ ვიზრდებით და ასევე ნომინანტების რაოდენობა ბაზარი იზრდება და აი ეს საერთოდ ნომინანტების ის რაოდენობაც მეტყველებს ბაზრის ზრდარ ტენდენციებზე. ჩვენ ვიმყოფებით სტანდარტებისა და მომსახურების ამაღლების ეტაპზე. ჩვენ უფრო მეტი სტუმრები გვეყოლება, უფრო მეტად გვაყოფილები იქნებიან და კვლავ დაუბრუნდებიან საქართველოს. გეგმავთ თუ არა რაიმე სახის განსხვავებულ აუშავთ ადგილმდებარეობას ვისეს რიგს 2018 წლისთვის თუ ცერემონიისთვის ცერემონია გაიმართება იგივე ადგილას რუსთაველის თეატრში საკმაოდ კარგი ადგილმდებარეობა გახლავთ აღნიშნული ცერემონიისთვის მაგრამ ჩვენ ასევე ამის შემდეგ ოფიციალური შემდეგ არაოფიციალურად უნდა აღვნიშნოთ როცა საუბრობთ ცერემონიაზე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არაოფიციალური ნაწილი. გასულ წელს აზერბაიჯანში იყო, ამიტომაც შეიძლება ამდენი მხარდამჭერი ყავს ცერემონია. გახლავთ მიმული ღონისძიებაზე. წლის განმავლობაში მთელი რიგი აქტივობები ჩატარდა ბაზარზე და ჩვენ ორგანიზებას ვახდენთ არა მხოლოდ ამ კონკურსს, არამედ ბატონ ჩოგოვაძის შემდეგ ყველგან საუკეთესო პიროვნება ხართ. ვისაც უნდა ვკითხოთ ახალი მოთამაშეები ყავს ბაზარზე, ინდუსტრია იზრდება. რა თქმა უნდა, დიახ და იგი ზარდი იქნება ასევე მომავალშიც მთელი რიგი პროექტები რეალიზდება და ეს არ ეხება
ეხება მხოლოდ სასტუმრო ბიზნესს, ეხება ონლაინ პლატფორმებს, სტუმრების მიღების დამატებითი ნომინაციები გვაქვს ონლაინ პლატფორმებისთვის ანუ მთელი რიგი ახალი ამბები იგველოდება პლუს ახალი ნომინაცია გვაქვს საქართველოს ბანკთან დაკავშირებით მე ვქმნი ესეთი ჩვენი ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამა გვაქვს საქართველოს ბანკში მე ვქმნი და ეს არის ამ სექტორში ყველაზე წარმატებული ქართული ბრენდი ნამდვილად მე ვქმნი ძალიან კარგია ჰეშტეგებით ვართ ხო? ადგილობრივი ბრენდებისთვის. მედია ხვალ რაღაცა მეტი მეცოდინება. ზოგადად შემიძლია ასევე დავამატო, რომ ტურიზმი გახდა უფრო საინტერესო დიდი და მსხვილი ბიზნესისათვის, იმიტომ რომ ტურიზმის ზრდამ გამოიწვია ის, რომ ბაზარი აი შემოსავლები, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, უფრო საინტერესო გახდა იმ მოთამაშეებისთვის, რომლებიც აქამდე არ იყვნენ დაინტერესებული ტურიზმის სფეროთი და ეს რა თქმა უნდა გვახარებს, იმიტომ რომ რაც უფრო მსხვილი ბიზნესი დაინტერესდება ტურიზმის მიმართულებით, უფრო მსხვილი პროექტებიც განხორციელდება და ამის მაგალითებიც ბევრი გვაქვს, ხარ დავაკონკრეტებ, თუმცა ტურიზმი ყოველთვიურად და ყოველწლიურად უფრო მომხიბლავი ხდება ბიზნესისათვის, ალბათ ბატონიზურად ამეთახმება, რამხელა ინტერესია თუნდაც საბანკოს სფეროში. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ესეთი მზარდი რო არის ეს სექტორი, ამდენი ტურისტი შემოდის, შესაბამისი ინფრასტრუქტურა არის მოსაწყობი, რომელშიც რასაკვირველია ბანკი ღებულობს მონაწილეობას, როგორც დაფინანსებით, ისევე სხვა ეს ხარისხიანი საბანკო სერვისების მიწოდებით. წარმატებები. The ceremony is about to begin, yeah? გიორგი ჩოგოვაძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის თავმჯდომარე, ზურაბ მასურაშვილი, საქართველოს ბანკი, იგი საცალო ბიზნესის საბანკო მოსახურების დეპარტამენტის დირექტორი გახლავთ და მარინა ჩაიკა, welcome to Georgia's ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების მმართველი პარტნიორი და თანადამფუძნებელი. გავიდეთ რეკლამაზე. ჩვენ სარეკლამო პაუზა გვაქვს და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. მალე დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩომახიდის რუბრიკის დროა, რომელიც დღეს ძალიან საინტერესო თემაზე ისაუბრებს, კერძო ავტონომია, როგორც კერძო სამართლის ფუნქციონალური პრინციპები. ამ თემაზე უმასპინძლებს ვისტუმრებს, ელენე მოგესალმები და მივესალმებით. ანა დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს, საკმაოდ საინტერესო სტუმრებს მასპინძლობთ დღეს საქმიანი დილაში და ვისაუბრებთ ასევე ძალიან საინტერესო თემაზე. კონკრეტულად კი იმ თემაზე, რომელსაც კონფერენციაც მიეძღვნა, პრინციპში შეგვიძლია ასე ვთქვათ, 1 და 2 ნოემბერს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩატარდა კონფერენცია სახელწოდებით კერძო ავტონომია, როგორც კერძო სამართლის ფუნდამენტური პრინციპი. რა არის კერძო ავტონომია და რა როლი აქვს მას კერძო სამართალში? ამაზე უკვე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ბესარიონ ზუიძე, საკონსტიტუციო სასამართლოს წევრი და ცნობილი იურისტი და ყოფილი წევრი, დიახ, და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ასევე ქალბატონი თამარ ზარანდია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის დეკანი. იქნებიან დღეს ჩვენთან ერთად და ვისაუბრებთ ამ თემაზე. მოგესალმებით დილა მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოდით პირდაპირ გადავიდეთ იმ საკითხზე, რაც შეეხება კერძო ავტონომიას. ქალბატონ თამარ, თქვენით დავიწყოთ, ბატონო ბესო, თქვენის ნებართვით. პირველი შეკითხვა ასეთი იქნება, მაყურებელსაც რო განუმარტოთ, რატომ არის ეს თემა მნიშვნელოვანი, რას შეეხება და რატომ მიეძღვნა მას მთელი კონფერენცია შეგვიძლია. კონფერენცია და ასევე მინდა აღნიშნო იმ თანამშრომლობის შესახებ, რომელიც დიდი ხანია უკვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს ჰამბურგის მაქს პლანკის საზღვარგარეთ ქვეყნებისა და საერთაშორისო კერძო სამართლის ინსტიტუტთან. მე მინდა ვთქვა ასევე, რომ ეს კონფერენცია თავად ამ თანამშრომლობის ფარგლებში არის უკვე რიგით მესამე კონფერენცია. პირველი კონფერენცია ეძღვნებოდა სამართლებრივ ტრანსპლანტებს, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის საქართველოსათვის, იმიტომ რომ საქართველოს, როგორც იცით, გარკვეულწილად საქართველოს მოახდინა გერმანული სამართლის რეცეფცია, ევროპული სამართლის რეცეფცია. მეორე კონფერენცია ეძღვნებოდა საკუთრების უფლების თემას და სამართლებრივ სტაბილურობას და ამ შემთხვევაშიც ძალიან საინტერესო მოხსენებები იყო. მესამე კონფერენცია, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა, ასე იგი, ჰამბურგის მაქს პლანკის საზღვარგარეთ ქვეყნებისა და საერთაშორისო კერძო სამართლის ინსტიტუტთან თანამშრომლობით ჩაატარა გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ფინანსების მხარდაჭერით, ეძღვნებოდა კერძო ავტონომიის პრინციპს, რომელიც მართლაც ფუძემდებლური პრინციპი არის კერძო ავტონომიის, ესე იგი, კერძო სამართლისა ერთ-ერთი ყველაზე ესე იგი
მნიშვნელოვანი. ეს თანამშრომლობა მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა ასევე ვთქვა, რომ თვითონ მაქს ბანკის საზღვარგარეთ ქვეყნებისა და საერთაშორისო კერძო სამართლის ინსტიტუტიდან იყო ძალიან ბევრი სტუმარი. ჩვენ გქონდა ესე იგი კონფერენციის ფარგლებში გყავდა ასევე სტუმრები არა მხოლოდ გერმანელი ექსპერტების სახით, არამედ მათ შორის სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის იყვნენ ყოფილი პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან სტუმრები და ამიტომ ძალიან საინტერესო იყო თვითონ. ქალბატონ თამარი, ხიდან გამომდინარე ჩვენ შეზღუდული ვართ ასე თუ ისე დროში, მინდა რომ საკითხზე გადავინაცვლოთ და თუ შეიძლება ბატონ ბესოსაც ვთხოვოთ რომ აქტუალობაზე ვისაუბროთ ამ თემის და ზოგადად რა არის კერძო ავტონომია და რა უფლებაა ეს ესე ვთქვათ ადამიანის. რამდენიმე სიტყვით მოგახსენებთ კერძო ავტონომიის შესახებ. კონფერენციაზე საკმაოდ დიდი დრო დაეთმო მას, მეც მქონდა მოხსენება, მაგრამ მანამდე ორიოდე სიტყვით მინდა გითხრათ, რომ როგორც ქალბატონმა თამარმა აღნიშნა, ეს არის ერთ-ერთი ფუძემდებლური პრინციპი კერძო სამართლისა. და არა მარტო კერძო სამართლისა, ავტონომია როგორც ასეთი, მთელი სამართლისათვის დამახასიათებელი ესე იგი ღირებულება არის. და მინდა გითხრათ, რომ სამართალი როგორც ფასეულობა ღირებულებათა წესრიგია და როცა იქმნებოდა საქართველოს სამოქალაქო კოდექსი, სწორედ ამას ვითვალისწინებდით პირველ რიგში, რომ საქართველოს სამოქალაქო კოდექსის ხერხემალი ყოფილიყო ის ღირებულებები და ის პრინციპები, რომელიც ევროპულ სამართალში არის გაბატონებული. რაც შეეხება კერძო ავტონომიას, შემიძლია გითხრათ, რომ კერძო ავტონომია პრინციპია კერძო სამართლისათვის. ეს არის ხერხემალი მთელი კერძო სამართლისათვის და ორიოდე სიტყვით რო ვთქვათ, ეს არის ნების თავისუფლება. ნების გარეშე მოგესწრება სამართალი არ არსებობს, მაგრამ ყველგან ნება არ არის თავისუფალი. ყველაზე მეტი თავისუფალების სივრცე ნებისა ეს არის კერძო სამართალში, სამოქალაქო სამართალში და სწორედ ამ თემებზე ეძღვნებოდა ჩვენი კონფერენცია. კონფერენციაზეც ითქვა, რომ ქართულ სამართალში გაიზარდა ადამიანის პიროვნული ინდივიდუალური თავისუფლების მნიშვნელობა და ეს ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ქვეყნის განვითარებისთვის და ჩვენი თითოეული ჩვენგანის განვითარებისთვის, რომ ჩვენი პიროვნული და ინდივიდუალური თავისუფლების მნიშვნელობა გავიაზროთ და ჩვენ ვიყოთ თავისუფალი გადაწყვეტილებებში და ესე რომ ვთქვათ არჩევანში. აქტუალობაზე მინდა გკითხოთ თემის და რა გამოწვევებია საქართველოში ამ თვალსაზრისით თქვენ სპეციალისტები ბრძანდებით ამ დარგის და ორივე თქვენგანთან მექნება ეს შეკითხვა ქალბატონ თამარს ვთხოვოთ და ბატონ ბესო აუცილებლად თქვენს მოგეცემათ სიტყვა რომ კერძო ავტონომია როგორც ბატონმა ბესომ თქვა და მე კიდევ უფრო მარტივად და გასაგებად რომ თქვა ეს არის პიროვნული უფლება რომ ესე იგი დადო ნებისმიერი ტიპის გარიგება და ამ შემთხვევაში კერძო ავტონომიის ფარგლები სწორედ შეიძლება შეიზღუდოს დაუშვათ კონტრაჰირების იძულებით ხო ანუ ბევრი სხვადასხვა საკითხი არის, რაც მით უმეტეს ახლა თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის საკითხი, სადამდე ვრცელდება კერძო ავტონომია. ჩვენ თქვა ამბობთ კიდევაც რომ ეს გავს რაღაცა შავ ყუთს, რომელიც თითქოს ყველა მიცის რომ არის ესე იგი რაღაც კერძო ავტონომიის სახით, მაგრამ სინამდვილეში რა არის შიგნით მოცულობა ამ კერძო ავტონომიის ნამდვილად შეიძლება ვთქვათ რომ შეიძლება გახდეს სადაო და მით უმეტეს, როდესაც კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ეს ტექნოლოგიების განვითარება ამ კერძო სად არის ის ზღვარი როდემდე იღებს ადამიანი გადაწყვეტილებებს, როდესაც განსაკუთრებით, როდესაც დაუშვათ გარკვეული გადაწყვეტილებების მიღების ინიცირება ხდება ადამიანის მიერ, მაგრამ შემდგომ უკვე ტექნოლოგიურ პროცესში იზრდება. ეს მიჩნდება საქართველოში ამ უფლების რეალიზების თვალსაზრისით და გამოყენების კუთხით რა მდგომარეობაა დღეს ბატონო? მოდი მომეცით საშუალება რომ ჩემი აზრი ბოლომდე მოვხატო. ესეც კერძო ავტონომიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოხატულობა არის. ეხლა ჩვენ როცა კერძო ავტონომიაზე ვლაპარაკობ, ნების თავისუფლებაზე კერძო სამართალში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ კერძო ავტონომია შეუძლებელია განყენებულად განიხილო სხვა სამართლებრივი ფასეულობებისგან. აუცილებლად არის რაღაც მსგავსი ფასეულობები, რომელთან შეწონილი ფასეულობა არის კერძო ავტონომია. როგორც ქალბატონმა თამარმა ბრძანა, კერძო ავტონომია კია ნების თავისუფლება, რა თქმა უნდა, მაგრამ ნების თავისუფლებასაც თავისი ზღვარი გააჩნია. არის სადემარკაციო ხაზი, წითელი ხაზი, რომლის გადალახვაც არ შეუძლია არც ერთ ესე იგი სუბიექტს, რომელიც კერძო ავტონომიის ესე იგი პირობებში მოქმედებს. რა არის ასეთი, თქვენთვის ალბათ ეს საინტერესო იქნება. ეს არის სამართლიანობა. ჩვენ მას კერძო სამართალში ვეძახით სახელშეკრულებო სამართლიანობას და კერძო ავტონომიასაც ძირითადად უკავშირებთ გარიგების თავისუფლებას. ამიტომ
სხვათა შორის თავდაპირველად როცა საბაზრო ურთიერთობები ყალიბდებოდა საერთოდ სოფლიოში, მაშინ ძალიან დიდი გასახანი ჰქონდა ამ კერძო ავტონომიას. მე ვიტყოდი სახელშეკრულებო თავისუფლებას. მაგრამ როდესაც უკვე გარკვეული ესე იგი ამ თავისუფლებამ უკვე დაიწყო იმ წითელი ხაზის ასე ვთქვათ გარღვევა საჭირო გახდა რაღაც ისეთი ფასეულობის გამოყენება, რომელიც გააწონა სწორედ და კერძო ავტონომიას ჩააყენებდა თავის კალაპოტში. მინდა რომ გამოწვევებთან აუცილებლად სანამ დავასრულებთ ბატონებს უბრალოდ არ გვაქვს ჩვენ იმდენი დრო რომ ამომწურავად ვისაუბროთ გამოწვევებზე რომ გავაკეთოთ აქცენტი სახელშეკრულებო ურთიერთობებში, კერძო გარიგებებში ჩვენი სამართალი რამდენად არის იდეალური. თუ აი რასთან დაახლოვებულია ესე რომ ვთქვათ რა მიმართულებით არის სამუშაო იმისათვის რომ ეს ავტონომია გიხსნით ამას მე ჩვენმა საზოგადოებამ მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა კერძო ავტონომია გაიგო ძალიან ცუდად. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას რომ მან კერძო ავტონომია ნების თავისუფლება გაიგო ნების აბსოლუტურ თავისუფლებად და რა თქმა უნდა ნების აბსოლუტური თავისუფლება ვერ იქნება სამოქალაქო წესრიგის საფუძველი სამოქალაქო ბრუნვის ასე ვთქვათ საფუძველი ვერ იქნება. ამიტომაც იყო რომ ამან ძალიან ბევრი გაუგებრობები გამოიწვია სამოქალაქო ბრუნვაში. ბევრი გაუგებრობები მე ამ შემთხვევაში მხედველობაში მაქვს თუნდაც საკრედიტო სასესხო ურთიერთობები დაუშვათ. მე პირადად მახსენდება, როდესაც საქართველოს სამოქალაქო კოდექსი იხილებოდა პარლამენტში, როცა ბოლო რედაქციას ვიხილავდი და შემდეგ პარლამენტმა დაამტკიცა სამოქალაქო კოდექსი. მაშინ ესე იგი მიდიოდა სერიოზული კამათი ესე იგი სესხის პროცენტთან დაკავშირებით. სასესხო ვალდებულება რა პროცენტს უნდა ითვალისწინოს. ახლა მე ზუსტად დეტალურად ვერ მოგიყვებით ამის თაობაზე, მაგრამ გარკვეული სადემარკაციო ხაზი თავდაპირველად სამოქალაქო კოდექსში გათვალისწინებული იყო და როცა ჩვენ ვასაბუთებდით რომ ეს აუცილებელია წითელი ხაზი, აუცილებელია სადემარკაციო ხაზი, თორემ დაირღვევა კონსტიტუციური პრინციპი, როგორც არის თანაზომიერების პრინციპი, ეს გამოიწვევს დისბალანსს სამოქალაქო ურთიერთობებში, ეს გამოიწვევს რაღაც გაუწონასწორებელი ურთიერთობების წარმოშობას და საბოლოო ჯამში ეს ვერ იქნებოდა ესე იგი წესრიგი სამოქალაქო ურთიერთობებში. ეს როცა ვთქვით, მე მახსენდება მაშინდელი ზოგიერთი პარლამენტარი, რომლებმაც თქვეს რომ ეს მხოლოდ ესე იგი სამოქალაქო ბრუნვის მონაწილეებია დამოკიდებული რამდენ პროცენტს განსაზღვრავს. ასე არ არის. ბრუნვის მონაწილე სახელმწიფო უნდა დაიცვას სწორედ ესე იგი რაღაც ზრუნული ოდენობის განსაზღვრები. ხაზის ეს ხაზი იყო და ამის შემდეგ ჩვენ რო გაინტერესებთ როგორ განვითარდა მოვლენები, ამის შემდეგ აბსოლუტურად აიშვა ამ პროცესმა დაუშვათ აიწყვიტა შეიძლება ითქვას და ყოველგვარი ზღვარი გადალახა. ამიტომ არის რომ დღეს მიმდინარეობს სერიოზული საკანონმდებლო ცვლილებები, რომ როგორმე ესე იგი ამ ურთიერთობებში თემა მე მინდა ესეც აღნიშნოთ ალბათ დამეთანხმებით, რაც შეეხება კერძო ავტონომიას და კერძო სახელშეკრულებო ურთიერთობებში მხარეების უფლებებს, რაც მათ გააჩნიათ, ამიტომ ცხადია ჩვენ ამას ერთ რუბრიკაში ვერ ამოვწურავთ და მე აუცილებლად პირდებით რომ დაუთმობთ კიდევ სხვა ეთერებსაც ამ თემას. უბრალოდ სანამ დავასრულებთ, მინდა 2 წუთი გამოვიყენო და ბატონებესო, თქვენ როგორც ყოფილ წევრს საკონსტიტუციო დიახ სასამართლოსი მინდა კითხოთ თქვენი შეფასება უბრალოდ ირაკლი კობახიძის განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც მან გააკეთა მართველი გუნდი განიხილავს საკონსტიტუციო სასამართლოსთვის დამატებითი რეგულაციების დაწესებას. ეს ეხებოდა კერძოდ ჩარჩოში მოქცევას იმ სფეროში, რასაც ნარკოპოლიტიკა ქვია. უბრალოდ თქვენ როგორც ყოფილი მოსამართლე საკონსტიტუციო სასამართლოსი როგორ შეაფასებდით მის ამ განცხადებას, რამდენად მე არ მომისმენია ეს განცხადება და დიახ, ასეთი იყო, მე ციტირებდი მის სიტყვებს ახლა. არა, მის სიტყვები გასაგებია. მე არ მომისმენია, მაგრამ მე შემიძლია ძალიან ზოგადი პასუხი გაგცეთ. მას შემდეგ რაც საკონსტიტუციო სასამართლო შეიქმნა, ბევრჯერ შეიცვალა საკონსტიტუციო სასამართლო საქმიანობის მომწესრიგებელი კანონმდებლობა, ბევრჯერ შეიცვალა და ეს პროცესი ბუნებრივია არ გაჩერდება და მომავალში საჭირო იქნება. კი ბატონო. ბუნებრივია. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად, დაგვითმეთ დრო. ჩვენ საუბრობდით კონფერენციაზე, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა და კონფერენციის ძირითად თემაზე, რაც შეეხება კერძო ავტონომიას, როგორც კერძო სამართლის ფუნდამენტურ პრინციპს. მადლობა ელენეს და მის სტუმრებს საინტერესო მიმოხილვისათვის. ჩვენებით საქმიანი დილას ვასრულებთ. წინ საინტერესო დღისამები გელოდება ტელეპირველი საინფორმაციო გუნდი მუშაობს თქვენთვის და რა თქმა უნდა ქალების ნარატივის და საქმის კურსის ეთერები. ბედნიერ დღეს გისურვებთ.